დილა მშვიდობის ყველას 25 აპრილია აშკარად ამინდები საქართველოში კონკრეტულად კი მის დედაქალაქში ჭარბოვალიანობაში მოყვა ბანკებს თავი დაანებეთ მე მგონი ამინდი და გაზაფხული მოყვა ჭარბოვალიანობაში ტყუილში გვაცხოვრებენ ჩაგვიდეს ზამთარი და სიცივეები ზეენატრება ხალხს გარეთ მის დედაქალაქში ხართ კლასიკური ლონდონური ამინდია ბრიტანული ფეხბურთის გულშემატკივრებს გუშინდელი ამბის მე ეს განსაკუთრებით გაგიხარდებათ მე კი რაღა დამჩენია სხვა რომ სწორედ რომ რახან გარეთ ისლიანი ალბიონის მსგავსი ამინდი არის ლონდონური შემოსავლებით გისურვოთ ამ 25 აპრილს. მაშასე ვიწყებთ საქმიან დილას მე გიორგი ისაკაძე ვარ ბევრი სიახლე გვაქვს თქვენთვის გამზადებული. ამასობაში 2019 წელს დაგეგმილი ენგურჰესის გეგმიური გაჩერება სარემონტო სამუშაოებზე საკმაოდ რთულ ვითარებას უხადის ჩვენს ერთ-ერთ რეგიონს აფხაზეთს. გეგმიური სამუშაოები დაახლოებით 3-4 თვე გაგრძელდება და ამ პერიოდში აფხაზეთს ფაქტიურად ელექტროენერგიის გარეშე დარჩენის საფრთხის წინაშე დადგება, რადგან საქართველოს თავისი რეგიონისთვის ენერგიის შეძენა არ შეუძლია. ეს ზედმეტად დიდი სიამოვნებაა და მეორეს მხრივ, როგორც რუსული პრესიდანაც ვარკვევთ, ელექტროენერგიის მხრივ თავად რუსეთიც საკმაოდ რთულ ვითარებაში იმყოფება, განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც რუსეთის ერთიან ენერგოსისტემას უკრაინიდან მიტაცებული ყირიმით შეუერთდა. აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტის ადმინისტრაცია კი უწყება, რომ ისევ რუსეთის იმედად არიან, თუმცა ისიც გასათვალისწინებელია, რომ რაოს კომპანიების ანგნებავთ იგივე ინტერრაოს პირდაპირ ხელშეკრულება აფხაზეთის დე-ფაქტო რესპუბლიკასთან ელექტროენერგიის მიწოდებაზე არ აქვს. როგორც ენგურჰესის დირექტორი ლევან მებონია ბრძანებს, აფხაზეთი განსაკუთრებით ბოლო 5 თვის განმავლობაში ჯენტლმენურ შეთანხმებას არღვევს ენგურჰესის გამომუშავებული ენერგიის განაწილებაზე. მე მოგახსენებთ, რომ 60% ენგურჰესის გამომუშავებული ელექტროენერგიიდან უნდა დარჩეს საქართველოს ყველა სხვა რეგიონს ერთად აღებული და აფხაზეთზე კი ამ საერთო მოცულობიდან არის გათვალისწინებული 40%-იანი კვოტა. მიუხედავად ამისა, ბოლო 5 თვეა აფხაზური მხარე გამომუშავებულის 95%-ს მოიხმარს და ცხადია ამაში არც ფულს იხდის. ანალიტიკოსები გაგიკვირდებათ და რუსეთშიც მიიჩნევენ, რომ ამ საკითხის გადაწყვეტა თუ არ მოხდა, რუსეთ-აფხაზეთის ურთიერთობებში ეს შესაძლოა სერიოზული საჯილდაო ქვაც გახდეს. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ფაქტია, რომ ენგურჰესი მასშტაბური სარემონტო სამუშაოებისთვის ემზადება და ეს 60 თვიანი სარემონტო სამუშაოები 2019 წლის დასაწყისში აბსოლუტურად გარდაუვალია. ეხლა აფხაზეთიდან მოდი გადავინაცვლოთ ახალ ციხეში და მიზეზსაც გეტყვით. აი ასეთი მანქანები ვის გახსოვთ, მეტნაკლებად ჩემი თაობის წარმომადგენლებს, უფროსებსაც. შეიძლება ცოტა უმცროსებს. ხო და ჩემო ბატონო, ახალ ციხეში შპს კეთილმოწყობა არის, აი ესეთი სახელმწიფო კომპანია და საგაზაფხულო სამუშაოები დაახლოებით 30 წლის წინ შეძენილი ზილის მარკის სპეციალური წყლის აი ამ მანქანით განაახლეს. მანქანა 1999 წელს მაშინდელმა ხელისუფლებამ იყიდა. ის ერთ ჯერზე 6 ტონა წყალს იტევს და 5-მდე ქუჩის შემოვლას წვდება. აი ამის შესახებ ვებ-პორტალი სამხრეთის კარიბჭე წერს. კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომლები ამბობენ, რომ მანქანა წყობრიდან ხშირად გამოდის და მის შეკეთებას დიდი დრო სჭირდება. ძველი მანქანის გამო ყველა ქუჩა ვერ ირეცხება. ახალციხის მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ კეთილმოწყობისთვის მანქანის შეძენას არ გეგმავენ. და კომპანია შპს კეთილმოწყობისთვის მიმდინარე წელს 810.194 ლარია გამოყოფილი. და აი ამ თანხაში შედის გაზაფხულზე ნაზამთრალი ქუჩების გარეცხვა და სხვადასხვა პერიოდში დანამვაც კი. ხო და სანამ გასული საუკუნის 90-იანი წლების მიწურულის ტექნიკის ამარავად და მასზე ჩვენი თანხების ლამის მილიონ ლარამდე იხარჯება და ამბობენ ხშირად ფუჭდებაო. მოკლედ სოფლიოში ცნობილმა ბრილმაერმა აი ესეთი მანქანა შექმნა, რომელსაც ახლა შემოგთავაზებ დატკბით. ამჯერად ყოველგვარი სარკაზმის გარეშე ვამბობ, რომ ეს არის დანადგარი, რომელიც ფაქტიურად პორტატულია.
რადგან ერთი ადამიანის ან გნებავთ მუშახელის თუ ფერმერის საშუალებით იძლევა საშუალებას გაწმინდოთ მდელო, ბარი, ან გნებავთ მთაც სხვადასხვა ბუჩქნარებისგან, ჯაგისგან, ჯაგებისგან, რომელიც მრავლად არის საქართველოში და შესაბამისად გაამზადოთ ის მიწა სავარგულად სოფლის მეურნეობისთვის, რისთვისაც გნებავთ. მოკლედ დანადგარი მართლა უნიკალურია და უნიკალურად გამოსადეგია და განსაკუთრებით ჩვენი მთაგორიანი საქართველოს კვალობაზე. მწვანე თემა, ჩვენი საყვარელი მწვანე თემა გავაგრძელოთ. თბილისის ცენტრში რუსთაველის გამზირზე პარლამენტის შენობის და სახვითი ხელოვნების მუზეუმის წინ ხემცენარეები დაირღვება. დღეს იმდეს ვლაპარაკობ მწვანე საფარზე, ალბათ მამაჩემი განსაკუთრებით ამაყაძის დღეს და ტელევიზორთან. გამწვანებისთვის მოკლედ მერიამ ბიუჯეტიდან 91,000 ლარი გამოყო და პროექტის მიხედვით სულ 53 ძირი მცენარე დაირღვება, მათ შორის წრვილფოთოლა ბზა, ფოტინია და კონუსის ფორმის უთხოვარი. პროექტის მიხედვით დაგეგმილია არსებული ხემცენარეების და ბუჩქების ამოღება და გადარგვა. ასე რომ დიდი ალბათობით 91,000 ლარად წესით და რიგით ძალიან ლამაზი რაღაცა ახალი ლანდშაფტური არქიტექტურის მაგალითზე რაღაცა ახალი კარგი ასე ვთქვათ ადგილი უნდა მივიღოთ ქალაქის ცენტრში. ამასობაში კი თბილისის მერია კუსტბის შევსებისთვის ალტერნატიულ წყაროებს ეძებს და ამის მიზეზი ტბაში არსებული წყლის დეფიციტია. მერიამ 80,000 ლარიანი ტენდერის გამოაცხადა, თუმცა არც ერთ კომპანიას არ წარუდგენია საკუთარი ხედვა, როგორ უნდა მოხდეს ტბის წყლით შევსება და ამის გამო ტენდერი ჩაიშალა. კვლევები, რომელთა ჩატარებასაც სახელმწიფო ტენდერში გამარჯვებული კომპანიისგან ითხოვდნენ, იყო კუსტბის წყლის ბალანსის დადგენა, შემოგარენის და ვარაზისხევის წყალშემკრები აუზის გეოლოგიურ, გეოდინამიკური, ჰიდროგეოლოგიური რეკოგნოსცირება. კუსტბის შემოგარენიდან ვარაზისხევის წყალშემკრები აუზიდან კუსტბაში გრუნტის წყლების, ანუ წყაროების ხარჯზე წყლის დეფიციტის აღმოფხვრვის შესაძლებლობის შეფასება, წყლის დეფიციტის შესაძლო გეოლოგიურ ანთროპოგენური მიზეზების ძიება და ასევე კუსტბის მიმდებარე ფერდობზე კლდის მასივის ნაპრალიანობის კვლევა. წარსულში არსებული წყალმომარაგების სისტემის აღდგენის მიზანშეწონილობის შეფასება, რამდენად მიესადაგება და არის რეალური ამძველი სისტემების აღდგენა. საპროექტო წინადადებები მდინარე ვერედან, ლეხტახევიდან ან და სხვა წყაროდან წყალსადენების გაყვანა იმსახურებს ყურადღებას და ვარაზისხევის წყლის ნაკადის ალტერნატივად უნდა იქნას განხილული. მოკლედ კუსტბის წყლის დეფიციტის შევსების მოძიებული ალტერნატიული წყაროების გეგმის დადგენა დამკვეთისთვის და შესაბამისი ტექნიკურ, ეკონომიკური და ეკოლოგიური დასაბუთებით უნდა შეირჩეს. საუკეთესო ალტერნატიული წყარო და შესაბამისად შეთანხმება დამკვეთთან. ჩატარებული კვლევების შემაჯამებელი ასევე ანგარიშის შედგენაც. მოკლედ თბილისის ერთ-ერთი ტურისტული ცენტრი კუსტბა მთაწმინდის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე ზღვის დონიდან 690 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. თბილისელების უსაყვარლესი ადგილია, მისი ქვაბულის სიგრძე 380 მეტრი, სიგანე კი 140 მეტრამდეა. სხვათა შორის რომ ვიცოდეთ კიდევ ერთი დეტალი ჩვენი ერთ-ერთი უსაყვარლესი ადგილის და ლოკაციის შესახებ, კუსტბის ფსკერის მაქსიმალური სიღრმე 8 მეტრი გახლავთ. შემდეგი თემა, საქართველოში დამზადებული პირველი საკვები პროდუქტი ცხოველებისთვის ევროკავშირის ბაზარზე მიმდინარე წლის მესამე კვარტალში გამოჩნდება. გეოპროვიჟენი დასაწყისისთვის წელიწადში 1000 ტონა ცხოველის სამშობლოში საუბარია ძაღლების საკვებს დაამზადებს და იგეგმება წარმოების გაზრდა. მოთხოვნის შესაბამისად კომპანიის დამფუძნებელი დავით ბარდაველიძე ამბობს, რომ კონკურენცია ევროკავშირის ბაზარზე საკმაოდ დიდია, თუმცა საქართველოში დამზადებული ცხოველების საკვები კონკურენტული იქნება ფასისა და ხარისხის გათვალისწინებით. გეოპროვიჟენი იმპორტირებული ქათმის, გულმკერდის, ანათალებისგან ორი სახის ძაღლების საკვებს დაამზადებს. პროდუქცია დავით ბარდაველიძის სხვა პროდუქტების მსგავსად მთლიანად ექსპორტზე იქნება ორიენტირებული, თუმცა მოთხოვნის არსებობის შემთხვევაში ადგილობრივ ბაზარზე ცხადია მიწოდებაც განიხილება.
ევროკავშირის ბაზარს ითვისებს კომპანია დაბის მწნილები, სუნელები, აჯიკა და ნიგზის соуსი ოჯახურის ბრენდული დასახელებით, ოჯახური, ვისაც არ გაგიგიათ. დაბის პროდუქტი ევროკავშირსაც ხდება და გერმანიასა და ლატვიის გარდა შეერთებულ შტატებში იგზავნება. EU Georgia Info-ს ცნობით ადგილობრივი და გარე ბაზრებისთვის სულ 68 სახეობის პროდუქტს ამზადებენ და მოთხოვნის გაზრდიდან გამომდინარე უახლოეს ხანში წარმოების გაფართოებასაც გეგმავენ. 2010 წელს კომპანია შეიქმნა რეალურად და ბაზარზე კი 1 წლის შემდეგ გამოვიდა. დღესდღეობით მათი თანამედროვე დაფასებული პროდუქცია თითქმის ყველა დიდი მარკეტების ქსელის დახლებზეა განთავსებული. ოჯახურის განვითარებაზე მუდმივად 20 ადამიანი მუშაობს, 6-7 ადამიანს კი სეზონურობიდან გამომდინარე იმატებენ სამუშაოებისთვის. ევროკავშირის ქვეყნებიდან პირველად პროდუქცია გერმანელ მომხმარებლებს შესთავაზეს, მოგვიანებით კი გაყიდვები უკვე როგორც მოგახსენეთ ლატვიაშიც დაიწყეს და ევროკავშირის არაწევრი ქვეყნებიდან ექსპორტი ასევე უკრაინაშიც აქვს. მოკლედ კომპანია დაბის ექსპორტი 2015 წლიდან ამერიკის შეერთებულ შტატებშიც არის და პროდუქციის გაგზავნამდე მათ კვლევები, ლაბორატორიული კვლევები შეუკვეთეს, რამაც ძალიან პოზიტიური შედეგები დადო და აჩვენა და ოჯახურზე მოთხოვნა იზრდება და იზრდება. შესაბამისად დამფუძნებლები უახლოეს ხანში გეგმავენ გაფართოებას, რისთვისაც თბილისის შემოგარენში თავისუფალი მიწის ნაკვეთის ყიდვასა და საწარმოს აშენებას გეგმავენ. და აი ამ ბიზნეს მისაღწევად კი სახელმწიფოსა და ევროკავშირის დახმარების პროგრამების საუბარია EBRD საკრედიტო ხაზი და სხვა სახელმწიფო თუ არასაკომერციული პროექტებში ჩართულობას გეგმავენ. წარმატებები დაბის და ოჯახურს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის და ევროკავშირის დაფინანსებით მიღებული შეღავათიანი სესხის წარმატებით გამოყენების კიდევ ერთ ამბავზე ჩვენი პარტნიორი კომპანია ნოვას მაგალითზე მოგიყვებით სულ მალე. არ არის ჩვენი ერთადერთი სტუმარი, თუმცა ჩვენი პარტნიორების გარდა კიდევ ძალიან ბევრ საინტერესო სპიკერს და თანაწამყვანს უმასპინძლებთ 25 აპრილის ამ საქმიან დილაზე. 25 აპრილს დილას საქმიანად იწყებენ თათია ჩაფიჩაძე და ალვერტ ჩანქსელიანი, ეთიშერ ხიმშიაშვილი, ალექსი პეტრიაშვილი და ზაზა აბაშიძე, თამარ თანდაშვილი, ნინო ზამბახიძის სტუმარი თეონა ინასარიძე იქნება. დილა საქმიანია TV პირველზე. სარეიტინგო სააგენტო ფიჩი 4 ქართულ ბანკს რეიტინგს უდასტურებს, მათ შორის შეიცვალა TBC-სა და საქართველოს ბანკის რეიტინგები, კერძოდ აღნიშნული ბანკების გრძელვადიანი რეიტინგი სტაბილურიდან პოზიტიურამდე შეიცვალა BB-ის დონეზე, Liberty ბანკის რეიტინგი B+-ის დონეზე პროგნოზით სტაბილურია, ხოლო პროკრედიტის კი BB დონეზე პროგნოზით პოზიტიური. ამასთან ფიჩმა გადახედა BJO ჯგუფის რეიტინგსაც და BB-ის დონეზე პროგნოზით პოზიტიური შეცვალა. აქამდე BJO-ს პროგნოზით სტაბილური იყო. ფიჩი აღნიშნავს, რომ ბანკებისთვის რეიტინგის პროგნოზის გაუმჯობესება ქვეყნის სუვერენული რეიტინგის გაუმჯობესებას უკავშირდება. შეგახსენებთ, რომ გასულ თვეს ფიჩმა საქართველოს რეიტინგის პოზიტიური პროგნოზით შეცვალა. საქართველოს ხელსაყრელი მაკროეკონომიკური სიტუაცია პოზიტურ გავლენას იქონიებს საბანკო სექტორზე, როგორც მიმდინარე ასევე მომავალ წელს და მიმდინარე წელს საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის 4.6%-იან ზრდას ველოდებით, 2019 წელს კი 4.9%-იანს. ეს არის ფიჩის პროგნოზები. ნახოთ. გაცრავთ, როგორ გამართლდება ეს ამბავი. ამასობაში კი ამაზონის დამფუძნებლის ჯეფ ბეზოსის ქონება ბოლო ერთ კვირაში რაენაულება 7 მილიარდ 700 მილიონით გაიზარდა და 126 მილიარდ 200 მილიონს აარტყა. Forbes-ის ვერსიით ბეზოსი ამჯერად საკუთარ კომპანიაში 16%-ს ფლობს, რაც მისი ქონების 95%-ია. 20 აპრილიდან დღემდე ამაზონის აქციების ფასი თითქმის 6%-ით გაიზარდა, რამაც ბეზოს დამატებით რამდენიმე მილიარდი მოუტანა. ის რამაც შესაძლოა გუშინ ჩვენი აღფრთოვანება გამოიწვია, დღეს უკვე ჩვეულებრივი მოვლენა ამაზონის მომხმარებლების კმაყოფილების ინდექსის მიხედვით ამერიკაში ნომერ პირველი კომპანია, თუმცა ჩვენ არ უნდა ვიყოთ კმაყოფილები მიღწეული. წერს ინვესტორებს ჯეფ ბეზოსი თავის ოფიციალურ ნოუთში. ამაზონის აქციები IPO-ზე პირველად 97 წელს გავიდა და მას შემდეგ თითოეული აქციის ფასი არის დაახლოებით 800%-ით გაზრდილი.
გასულ წელს კომპანიის შემოსავლებმა ცოტა მშვიდად გარეთ ლონდონური ამინდია 177 მილიარდი დოლარი შეადგინა. ტრილიონ 200 მილიარდიანი აქტივების მქონე ჯგუფი ჩინეთის სახელმწიფო კომპანია China Merchants Group საქართველოში ინვესტირებით დაინტერესდა. ნეტ არ გადავირეოდე. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობის ეკონომიკური სარგებლის მიღების ახალი შესაძლებლობისთვის კანონ პროექტი მზადდება. მიმდინარე წლის იანვარ-თებერვალში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2017 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 300,000 ტონით შემცირდა. ირაკლი ბერიძის და ჩემი სამეგობროს სხვა წარმომადგენლების გადამკიდე თან როცა ამის საფუძველი მაქვს. წარმოგიდგენიათ, რომ ჩვენ სპორტული მიღწევების და თან ქართველების მიღწევების გარეშე ჩავატაროთ საქმიანი დილის პროლოგი. ნუ რას უკაცრავად. თურქეთის ქალაქ ანტალიაში პარა ძიუდოში სოფლიო თასის გათამაშება ქართველი ძიუდოისტის ზვიად გოგოჭურის გამარჯვებით დასრულდა. ტურნირზე 4 ქართველი სპორტსმენი, გიორგი გამჯაშვილი, ბაჩუკი შელია, გიორგი ბერიძე და ზვიად გოგოჭური იყვნენ წარმოდგენილნი. საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინფორმაციით ქართველმა პარალიმპიურმა ჩემპიონმა ფინალში ბრიტანელი ძიუდოისტი 2012 წლის ლონდონის პარალიმპიური თამაშების ვერცხლის და 2008 წლის პეკინის პარალიმპიური თამაშების ბრინჯაოს პრიზიორი სემ ინგრემი დაამარცხა და ოქროს მედალს დაეუფლა. ბარაქალა და წარმატებები ზვიად გოგოჭურს, რომ არ ჩერდება და აგრძელებს თავისი სამშობლოს და ყველას ჩვენს გახარებას. მე მგონი უკვე ის დროა, რომ ანა ლაპიაშვილი ჩემოგვიერთდეს საქმიანი დილის თვალის და ჩინის. დილა მშვიდობის ანა. დილა მშვიდობის გიორგი. თავს 25 აპრილს საქმიანო ამინდი გარეთ ნამდვილად არ არის. დავალოდები მოვადრო, როცა დათბება იმედია ამ ქალაქში და ამ ქვეყანაში. აი ხა დაერევიან ლომბარდებს, მიკროსაფინანსოებს, დაარეგულირებენ ყველაფერს. და მე ამის მე მზეც გამოვა. რა ვიცი, იმედია ამინდის რეგულირებამდეც მივა საქმე და ის მის იმედიც მაქვს, რომ ზეითად ვინც მარეგულირებული ამ შემთხვევაში სითბოს მოყვარულია. თუ ის არაფერი გამოვა და შესაძლოა მეტარ არიან მორწმუნენი. ნუ ამინდი არ რეგულირდება და როგორ ამით ველოდებით, ამაზე ცოტა მოგვიანებით, თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეები გვეულდება გიორგი წინ და რა თქმა უნდა სულ რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო ამბებს გაუზიარებთ საქმიანი დილის მაყურებლებს. ტრილიონ 200 მილიარდიანი აქტივების მქონე ჯგუფი საქართველოში ინვესტირებით დაინტერესდა. ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალის შესახებ ინფორმაცია ჩინეთის სახელმწიფო კომპანია China Merchants Group-ის წარმომადგენლებმა საქართველოს ეკონომიკის მინისტრთან შეხვედრისას მიიღეს. მხარეებმა შეხვედრაზე ერთობლივი არსებული და სამომავლო ენერგეტიკული, ინფრასტრუქტურული და სხვა ეკონომიკურად მნიშვნელოვანი პროექტების შესახებ ისაუბრეს. ასევე განხილული იყო ორ ქვეყანას შორის ეკონომიკური თანამშრომლობის გაღრმავების სამომავლო პერსპექტივებიც. China Merchants Group-ის აქტივები ტრილიონ 200 მილიარდი ამერიკული დოლარია. კომპანია ინვესტიციებს სხვადასხვა პროექტებში ახორციელებს. მათი პორტფოლიო მნიშვნელოვან ენერგეტიკულ, ინფრასტრუქტურულ და ლოჯისტიკურ მიმართულებებს მოიცავს. China Group-ი ძირითადად მზის და ქარის ელექტროსადგურების პროექტების განვითარებით არის დაკავებული. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობისათვის კი ეკონომიკური სარგებლის მიღების ახალი შესაძლებლობებისათვის კანონ პროექტი მზადდება. საქართველოს მოქალაქეთა და საქართველოში მცხოვრებ უცხოელთა რეგისტრაციის პირადობის მოწმობისა და საქართველოს მოქალაქის პასპორტის გაცემის წესის შესახებ კანონში ცვლილებები შედის. ამ ცვლილებების თანახმად კი სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტო პირად ნომერს მიანიჭებს იმ პირებს, რომლებიც ლეგიტიმურად ცხოვრობენ აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკასა და ცხინვალის რეგიონში. პირადი ნომრის მინიჭება ასეთ პირებს მისცემს შესაძლებლობას, რომ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი წესების შესაბამისად ისარგებლონ საქართველოს მოქალაქეთათვის გათვალისწინებული სერვისებით. მათ შორის სპეციალური საწარმო სტატუსის მიღებისა და გადასახადის გადამხდელად აღრიცხვის შესაძლებლობას. სპეციალური საწარმო სტატუსის მქონე პირებზე გავრცელდება დაბეგურის შეღავათიანი წესებიც.
საპენსიო ფონდს დამოუკიდებელი სააგენტო უნდა მართავდეს, რომელიც მისი შემოსავლების გაზრდას შეძლებს. ეს BMG-ის საერთაშორისო სავალუტო ფონდის მისიის ხელმძღვანელმა მერსედეს ვერა მარტინმა განუცხადა. მისი თქმით, ფონდი მხარს უჭერს საქართველოში საპენსიო რეფორმის განხორციელებას, რადგან ის ერთის მხრივ შეამცირებს საგარეო შოკებისადმი მგრძნობელობას და მეორეს მხრივ კი ხელს შეუწყობს მიმდინარე ანგარიშის დეფიციტის შემცირებას. როგორც იცით, საქართველოში მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი საკმაოდ მაღალია. ამის ერთ-ერთი მიზეზი კი ისაა, რომ ქვეყანაში დანაზოგებსა და ინვესტიციებს შორის განსხვავება საკმაოდ მაღალია. საპენსიო რეფორმა ხელს შეუწყობს დანაზოგების შექმნას, ასევე გააჩენს წყაროს იმისთვის, რომ შიდა დანაზოგები გაიზარდოს. რეფორმა დაეხმარება კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც, რაც მთავარია მოქალაქეები მიიღებენ დამატებით შემოსავალს პენსიაზე გასვლის შემდეგ იმისთვის, რომ შენარჩუნდეს მინიმალური სტანდარტი. რაც შეეხება საპენსიო ფონდს და იმას თუ როგორ უნდა მოხდეს მისი მართვა. არის განსხვავებული მოდელები. მნიშვნელოვანია, რომ გქონდეთ დამოუკიდებელი სააგენტო, რომელსაც შესაძლებლობა ექნება მოახდინოს ინვესტირება, რათა სამომავლო შემოსავლები გაზარდოს. დელტასთვის შეკვეთილი 5 მილიონ ლარამდე ღირებულების ინდივიდუალური დაცვის საშუალებების დამზადების და მიწოდების პირველი ეტაპი წარმატებით არის შესრულებული. ამის შესახებ სამინისტროს ტექნიკური ცენტრი ავრცელებს ინფორმაციას. უწყების ცნობით, მათი ტექნიკური მონაცემები შეესაბამება როგორც საქართველოს შეიარაღებული ძალების მოთხოვნებს, ისე საერთაშორისო სტანდარტებს. გასული წლის ზაფხულში საქართველოს თავდაცვის მინისტრის ბრძანებით დელტამ თავდაცვის უწყებისაგან 5 მილიონ ლარამდე ღირებულების შეკვეთა მიიღო. გამოყოფილი თანხით კი დელტა საქართველოს შეიარაღებული ძალების პირადი შემადგენლობისათვის ჯავშან ჟილეტებს და ჯავშან ჩაფხუტებს ამზადებს. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ საქართველოს გემების სახელმწიფო რეესტრში საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული უცხოელი გემთფლობელის საკუთრებაში არსებული კიდევ ერთი გემი დაარეგისტრირა. ამ დროისთვის საქართველოს გემების სახელმწიფო რეესტრში საერთაშორისო ნაოსნობაში ჩართული სულ 34 მცურავი საშუალებაა რეგისტრირებული. იანვარ-თებერვალში ამ წლის სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით 300,000 ტონით არის შემცირებული. კერძოდ 2018 წლის იანვარ-თებერვალში გადაზიდული ტვირთების რაოდენობა 5,5 მილიონი ტონას შეადგინა, მაშინ როცა 2017 წლის მონაცემებით ეს 5,800,000 ტონა იყო. სატრანსპორტო დარგების მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობა კი წინა წელთან შედარებით 1,300,000 მგზავრით გაიზარდა. მიმდინარე წლის საანგარიშო პერიოდში 42,400,000 მგზავრის გადაყვანა მოხდა, 2017 წლის იანვარ-თებერვალში კი ეს ციფრი იყო 51,100,000. 2018 წლის იანვარ-თებერვალშივე წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით საზღვაო ნავსადგურებსა და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების რაოდენობა 2,800,000 ტონიდან 2,600,000 ტონამდე შემცირდა. ნავსადგურებში გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა კი 1122 ერთეულით გაიზარდა. ამ წლის საანგარიშო პერიოდში 65,646 კონტეინერი, 2017 წლის ამავე პერიოდში კი 64,524 კონტეინერი გადამუშავდა. სურამში სანატორიუმი ფოლადის ტერიტორიაზე სასტუმროს პარკ ჰოტელი ააშენებს. ეს კომპანია ბორჯომში ქრონ პლაზას ფლობს. 25 წლით მის მფლობელობაში ბორჯომის ცენტრალურ პარკში მდებარე გოგირდის ღია აუზები და ეგრეთ წოდებული სერნივანები, ასევე არის სადგერის მიწისქვეშა საბადოდან წყლის მოპოვების ლიცენზიაც. კომპანიამ სურამში მდებარე მიწის ნაკვეთი და ამორტიზებული ინფრასტრუქტურა სახელმწიფოსგან 895,000 ლარად იყიდა. ამ აუქციონის პირობების მიხედვით მყიდველი უძრავ ქონებაზე თანამედროვე სტანდარტების შესაბამის სასტუმრო კომპლექსს მოაწყობს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კი ჩინეთში პეკინის საერთაშორისო ტურისტულ გამოფენაში ქოტმ 2018-ში მიიღო მონაწილეობა. სტენდზე, რომელიც საქართველოს წარმოადგენდა ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად აჭარის ტურიზმის და კურორტების დეპარტამენტი იყო წარმოდგენილი, ასევე ექსპოტური, სტეფინ ჯორჯიას, თარტრეველი, Free Spirit Tours-ი, თხემალი ტური, Future Travel-ი და ასე შემდეგ. პეკინის ტურისტულ გამოფენაზე კი 70 ქვეყნიდან ჯამში 400-ზე მეტი ტურისტული კომპანია იყო წარმოდგენილი.
შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილი ავტომანქანების დაზღვევის მომსახურების შესყიდვის მიზნით ტენდერი ხელახლა გამოცხადდა. ჯამში უწყება 1196 ავტომანქანის დაზღვევას გეგმავს, რაშიც 1.100.000 ლარი უნდა გადაიხადოს. უნდა აღვნიშნოთ, რომ უწყებამ იგივე ტენდერი ერთი თვის წინაც გამოაცხადა, თუმცა ინტერესი არც ერთმა სადაზღვევო კომპანიამ არ გამოხატა და შესაბამისად ის ჩავარდა. ამ შემთხვევაში სატენდერო პირობების მხრივ დოკუმენტაციაში ცვლილება არ არის. მათ შორის არც ის ჩანაწერები, რომელსაც სადაზღვევო კომპანია ალფა შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში ასაჩივრებდა. ერთი პრეტენზია სადაზღვევო რისკების ჩამონათვალს, მეორე კი დაზიანებული მანქანების შეკეთების პირობებს ეხებოდა. ალფამ სადაუსაკითხი ბოლომდე აღარ მიიყვანა და ინტერესის დაკარგვის მოტივით საჩივარი უკან გაიწვია. სადაზღვევო კომპანიებს საკუთარი წინადადებების წარდგენის ვადა ამჯერად 4 მაისამდე ექნებათ. ტენდერით კი საზღვაო პოლიციის დაცვის პოლიციის დეპარტამენტის მომსახურების სააგენტოს 112-ის დეპარტამენტის შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის თბილისის და რეგიონების პოლიციის დეპარტამენტების და ცენტრალური აპარატის ავტომობილები უნდა დაეზღვიოს. განათლების სამინისტროს ბიუჯეტის მუხლს, რომელიც სამინისტროს პოლიტიკის განხორციელების ხელშეწყობას ითვალისწინებს, 2019 წლის ბოლომდე 10.600.000 ლარი დაემატება. ეს თანხა მანდატური სამსახურის რეფორმებისათვის და საჯარო სკოლებში ვიდეო სათვალთვალო კამერების დამონტაჟებისათვის არის. დღეს მდგომარეობით 2082 საჯარო სკოლიდან ვიდეო სათვალთვალო კამერები 429 სკოლაშია მხოლოდ განთავსებული. ზოგადი განათლების შესახებ კანონში დადგენილი ცვლილებით კი მანდატურების რაოდენობის ზრდაა დაგეგმილი. დღეისთვის 458 საჯარო სკოლაში დასაქმებულია 1300 მანდატური. 2018 წლის სექტემბრიდან კი დაგეგმილია 30 საჯარო სკოლაში 70 მანდატურის დამატება. 2019 წლის იანვრიდან კი 200 მანდატურის დამატება კიდევ 100 საჯარო სკოლაში. ამავე კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით ასევე გეგმაშია მანდატურის ფუნქციის ზრდაც. კერძოდ, მანდატურის სამსახურის ფუნქციაც საზოგადოებრივი წესრიგის დაცვასთან ერთად უსაფრთხოების დაცვა და ფსიქოლოგიური მომსახურების გაწევაც განისაზღვრება. კანონპროექტის მიხედვით იცვლება საგანმანათლებლო დაწესებულებების მანდატურის დანიშვნის წესი. კერძოდ, საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურს დანიშნავს და გაათავისუფლებს საჯარო სამართლის იურიდიული პირის საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის სამსახურის უფროსი. სკოლის დირექტორი კი მხოლოდ უფლებამოსილი იქნება საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების არაჯეროვანი შესრულებისას დასაბუთებული მიმართვა წარუდგინოს საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატურის სამსახურის უფროსს. ასეთი იყო ბიზნესი ახლების პირველი ნაწილი და წინ სავალუტო მიმოხილვა გველოდება, რომელიც გუშინდელი შემდეგ ვფიქრობ საინტერესო უნდა იყოს. დოლარი ლარის წვილი გუშინ 2 ლარსა და 47 თეთრზე გაჩერდა. ბლუმბერგზე მონაცემებს ვინც თვალყურს ადევნებდა, დილიდანვე ადვილად მისახვედრი და გამოსაცნობი იქნებოდა ეს შედეგი. ევროც გაძვირდა შესაბამისად 3 ლარი და 2 თეთრი ღირს, 3 თეთრიანი მატება არის აქ, ლირა 60 თეთრამდე არის 1 თეთრიანი გაძვირებით და დაახლოებით 3 თეთრით არის გაძვირებული ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 45 თეთრი ფასობს. მე სრულად არ მიგვიყვარს ლარის კურსის ასეთი ზრდა. პროფესიონალებმა და რეალურად ვისაც აინტერესებს საქმე და არა კუდიანების დევნა, ჩახედეთ ინდიკატორებს და აღმოაჩენთ რა როგორ არის. 25%-ით გაზრდილი ლარის მასა ერთ წელიწადში 8 მილიარდ 130 მილიონამდე. ხო და ჩემო კეთილებოდა სულზე უტყვესებო. მოდი თქვენ გააგრძელეთ ბანკების დემონიზაცია და თან მათი გაძლიერება. მიკროსაფინანსოების და ლომბარდების რეგულაცია დახურვის ხარჯზე. მოძღვრეთ ჭარბვალიანობაზე და ისე რომ არც დათვალოთ წესიერად. ოღონდ ემან ჩემით შეიგონეთ და ერთს გეტყვით. ქვეყანაში სადაც ფინანსთა სამინისტრომ და მთავრობამ შეითავსა ეროვნული ბანკის ფუნქციები, ისიც იცოდეთ, რომ სწორედ ლარის კურსის ვარდნა და გადასახადის გადამხდელთა თანხების არაეფექტური, ხშირად კორუფციული რისკებით ხარჯვა იწვევს მოსახლეობის გაღარიბებას და არაუსუსური პიარი ბანკების დემონიზაციით, რომლებიც სხვადასხვა მიზეზებით ჯამში კვერს დაგიკრავენ, იქნება ეს საპენსიო რეფორმა თუ სხვა სამომავლო ძღვენი თქვენგან მათდამი
მეტი მოგების მიღების მიზნით. აი სულ ეს არის რაც მინდოდა მეთქვა და დანარჩენს უკვე Forbes-ში და Banker-ის სპეცდამატებაში მოგახსენებთ. ამინდის პროგნოზის დროა, ანა ლაპიაშვილი გვეტყვის სიახლეებს გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაღმობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. დაურეგულირებელი ამინდიკი გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით საქართველოში დღეს განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დასავლეთ საქართველოში უნალექოდ ჩაივლის უმეტესად დღე, აღმოსავლეთ საქართველოში კი დღის ბოლოს ზოგან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით. ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, სოხუმში მაგალითად უნალექო დღე იქნება და 22 გრადუსი, ბათუმში 23 გრადუსი იქნება და ქობულეთში 21. ფოთში 24 გრადუსამდე თბება ჰაერი, ქუთაისში კი 26 გრადუსი იქნება. ზუგდიდში 25 გრადუსი ელოდებიან ისევ როგორც ოზურგეთში. ონში 22 გრადუსი იქნება, გორშიც ანალოგიურად 22 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ცხინვალში ჰაერი მხოლოდ 21 გრადუსამდე გათბება. აი რაც შეეხება მარნეულს, დღის ბოლოს აქ ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 20 გრადუსი. რუსთავშიც იგივე ამინდი იქნება, დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და 20 გრადუსი. ახალციხეში კი უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 24 გრადუსი დაფიქსირდება. ბორჯომშიც 24 გრადუსს ვარაუდობენ, ბაკურიანში 17 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 15 და სტეფანწმინდაში 7. თუმცა უნალექო ამინდი. თელავში დღის ბოლოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი და 21 გრადუსი. რაც შეეხება დედაქალაქს, მართალია გარეთ ჯერ ნისლია და ცოტათი წვიმს კიდეც, მაგრამ დღის ბოლოს შესაძლოა ველოდოთ კიდევ უფრო ფართო მასშტაბით წარმოდგენილ ნალექს თან ელჭექის ფონზე. იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 21 გრადუსი იქნება და პრინციპში ასეთ დათბობას მხოლოდ დღის მეორე ნახევრიდან ველოდებით, იქამდე ძალიან ნელი ტემპით გაიზრდება ტემპერატურული მაჩვენებლები გარეთ. ასე რომ დედაქალაქში მოიმზადეთ წვიმისათვის საღამოს და იქამდე შედარებით გრილი ამინდისათვის, ვიდრე ეს თქვათ 25 აპრილისათვის იყო მოსალოდნელი. ასეთია დღევანდელი ამინდი მთელი საქართველოს მასშტაბით. კარგს ხო არის ეს. ეს ანა ლაპიაშვილი იყო ჩვენ იზღა დაგვრჩენია რომ ზუსტად 9 ნახევარზე ეს იმის დასტური არის რომ TV Pirveli-ზე რეკლამის დრო არის ამ პატარა კოხტა და ძალიან მზარდმა ტელეკომპანიამაც უნდა შეივსოს ახლა ხურჯინი რეკლამის დროით სულ მალე დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში ძალიან საინტერესო თემით ათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთება თავის სტუმართან ერთად ასე რომ დაგველოდეთ ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ და საქმიანი დილა კიდევ და კიდევ ერთხელ იქოქება თქვენთვის Eta უნდა გიყურებთ. მთავრობაში დასამტკიცებლად რამდენიმე დღეში პოლიეთილენის პარკების აკრძალვის შესახებ ინიციატივა უნდა შევიდეს. ახალ ინიციატივაზე გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისმა სამსახურმა იმუშავა. ამ პროექტის მიხედვით 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკები აიკრძალება. ეს ყველაზე თხელი პლასტიკის პარკებია, რომელიც ერთჯერადია და მისი მეორედ გამოყენება არ ხდება. თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს ახლა სტუმართან ერთად საუბარს. თათია დილა მშვიდობის და მივესალმები შენ სტუმარს. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ჯერ კიდევ 2017 წლის 1 სექტემბრიდან უნდა აკრძალულიყო 10 მიკრონზე ნაკლები სისქის პოლიეთილენის პარკების იმპორტი და წარმოება ქვეყნის ტერიტორიაზე, ხოლო 2018 წლის 1 იანვრიდან საუბარი იყო უკვე 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკების მოხმარების შეზღუდვაზე. ასევე საუბარი ეხებოდა 15 მიკრონზე მეტი სისქის პოლიეთილენის პარკების გამოყენებაზე ფასის დაწესებასაც, რაც მოხმარებას შეამცირებდა. თუმცა მომზადებული კანონპროექტი შეიცვალა და დღეს გარემოსა და გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში აცხადებენ, რომ პლასტიკის პარკების შემცირების მიზნით ახალი ინიციატივა შემუშავდა. კონკრეტულად რა ინიციატივაზეა საუბარი და როდიდან შევაცვლებები ძალაში? ამ კითხვებით ვაგრძელებ ჩვენ სტუმართან ერთად საუბარს. საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსი ალვერტ ჩანქსელიანი იმყოფება ჩვენთან და დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ ბატონო ალვერტ. მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად იწყებთ საქმიან დილას. ვისაუბრეთ ეთერს მიღმაც რომ ახალი ინიციატივაზეა საუბარი და ეს ითვალისწინებთ ერთიან აკრძალვას. უფრო დეტალურად რომ გითხრათ, რაზეა ამ ეტაპზე საუბარი და როდიდან შევაცვლებები ძალაში? დიახ, როგორც აღნიშნეთ, გეთანხმებით 2017 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა პლასტიკის ნარჩენების შემცირებასთან დაკავშირებით შესაბამისი ნორმატიული აქტის შემუშავების მიზნით.
აქ ძირითადი აქცენტი გაკეთებული იყო პლასტიკის პარკებზე და განსაკუთრებით მსუბუქი ფრაქციის პლასტიკის პარკების შეზღუდვაზე. წლის განმავლობაში მოხდა შეფასებები, შესწავლა, იყო შეხვედრები დაინტერესებულ მხარეებთან, სავაჭრო ქსელის კომპანიებთან, პლასტიკის პარკების მწარმოებელ და იმპორტიულ კომპანიებთან, სხვა ექსპერტებთან, მოწვეული ყავდა საერთაშორისო ექსპერტიც, რომელმაც შესაბამისი რეპორტი მოამზადა და საბოლოოდ მომზადდა მთავრობის დადგენილების პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა და ითვალისწინებს ამ ეტაპზე ჯერჯერობით ის წარდგენილი არ არის 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების აკრძალვა საქართველოს ტერიტორიაზე, როგორც იმპორტს, ისე მის წარმოებას და ასევე მის მოხმარებას. რატო შეჩერდა ეს პროცესი? დიახ, პროექტი მომზადდა, მაგრამ ამავე დროს საჭირო გახდა პლასტიკის პარკები, რომელიც შეზღუდული იქნება და ამოღებული იქნება ხმარებიდან, უნდა ჩაანაცვლოს სხვა რაღაც ადეკვატური მასალისგან დამზადებულმა პარკებმა. ამ შემთხვევაში საუბარი არის ბიოდეგრადირებად პარკებზე. ბიოდეგრადირებადი პარკების სტანდარტი სამწუხაროდ საქართველოს არ ქონდა, ამიტომ შესამუშავებელი იყო ესეთი სტანდარტი. სამინისტრო მიმუშავა ამ თემაზე და უკვე სტანდარტიზაციისა და მეტროლოგიის სააგენტოს მიერ ასეთი სტანდარტი უკვე რეგისტრირებულია. გარდა ამისა, მთავრობის დადგენილების მიღებისათვის საჭირო იყო შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილების მომზადება. მომზადდა ცვლილების პაკეტი გარემოს დაცვის მაპატიეთ ნაჩვენებმართვის კოდექსში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით და ასევე ადმინისტრაციულ კოდექსში ცვლილებების შესახებ. აი ეს პაკეტი შეტანილი არის პარლამენტში, მე რამდენადაც ახლა მაქვს ინფორმაცია, პირველი მეორე მოსმენით მიღებული არის ცვლილებების პროექტი და იმედია უახლოეს პერიოდში მიღებული იქნება ეს ცვლილებები და შესაბამისად როგორც აგიხსენით პროექტი უკვე მზად არის და შეტანილი იქნება მთავრობაში. სავარაუდოდ რა პერიოდი შეიძლება დაჭირდა საქართველოს? მე ვფიქრობ რომ ეს ამას დიდი დრო არ უნდა დასჭირდეს. ძალიან გამიჭირდება ზუსტი დროის დასახლება, მაგრამ სავარაუდოდ შეიძლება ერთ თვეში, მაქსიმუმ შეიძლება ორ თვეში მოხდეს ეს ყველა. ყოველ შემთხვევაში, როგორც კი მიღებული იქნება კანონი, ჩვენს მიერ შეტანილი იქნება მთავრობაში. და ერთი მომენტი საქმე მინდა დავამატო იმას, თქვენ უკვე ხაზი გაუსვით იმას, რომ საუბარი იყო 15 მიკრონის სისქის პლასტიკის პარკების აკრძალვაზე და ეხლა უკვე მომწიფდა აზრი, კიდევ ერთხელ იქნა შეფასებული და ეხლა საუბარი არის იმაზე, რომ შევჯერდეთ 50 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკების აკრძალვაზე. რადგანაც ევრორეგულაციების შესაბამისად 50 მიკრონზე ნაკლები სისქის პლასტიკის პარკები თვლება მსუბუქ ფრაქციად და აი ამ მსუბუქი ფრაქციის ამოღებაზე არის საუბარი. შესაბამისად თავისთავად ცხადია, ხელი უნდა შეეწყოს ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოებას ქვეყანაში და რამდენად არიან კომპანიები მზად, რომლებიც ოპერირებენ ბაზარზე? 10-12 კომპანიაა დღესდღეობით საქართველოში. თუ გაქვთ მათთან შეხვედრები და მათი პოზიცია როგორ დიახ, ჩვენ არაერთი შეხვედრა გქონდა ამ კომპანიებთან. კომპანიები ამას გაგებით მოეკიდნენ, თუმცა კომპანიების მხრიდან იყო ესეთი მოთხოვნა, პირობა, რომ მათ მიახლოებით 1-6 თვით ადრე მაინც უნდა იცოდნენ, რომ იმათმა დაიწყონ გადაწყობა, გადაიარაღება, რომ დაიწყონ თქვათ ისევ ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოება, ან ქაღალდის პარკების წარმოება, რომელიც ჩაანაცვლებს პლასტიკის პარკებს. აქვე მინდა მე ხაზი გაუსვა იმას, რომ პროექტი ასევე ითვალისწინებს ოქსო ბიოდეგრადირებადი პარკების აკრძალვასაც. ასეთი პუნქტიც არის შეტანილი და რას ნიშნავს ეს ოქსო ბიოდეგრადირებადი პარკები. დღეს ძალიან მოსირებს აზრი და ხშირად აცხადებენ ზოგიერთი კომპანია, რომ ჩვენ უკვე შემოგვაქვს ბიოდეგრადირებადი პარკები. გაირკვა, რომ ეს არ არის რეალურად ბიოდეგრადირებადი პარკები, ეს არის ჩვეულებრივი პლასტიკის პარკები, რომელსაც ემატება რაღაც კიდევ დანამატები ნივთიერებები, რომელიც შემდგომში ხელს უწყობს მის წვრილ ფრაქციებად და ნაწილებად დაშლას. მაგრამ
მისი საბოლოო ბიოდეგრადაცია მაინც არ ხდება, ამიტომ ის უფრო საშიში ხდება, ვიდრე თქვა ის ჩვეულებრივი პლასტიკის პარკი. ამიტომ აი ამ დადგენილების პროექტის თანახმად ეს ოქსო ბიოდეგრადირებადი პარკებიც აკრძალული იქნება. და ხაზგასმით არის დაწერილი, რომ საქართველოში დაიშვება მხოლოდ ევროპული სტანდარტის და ის ევროპული სტანდარტი უკვე შესაბამისობაშია ქართულ სტანდარტთან და ქართული სტანდარტის შესაბამისი ბიოდეგრადირებადი პარკები და ასევე ქაღალდის პარკები. ასევე მინდა გკითხოთ რეგულაციების ამოქმედების შემდგომ სავარაუდოდ სერვისის გამწევი ობიექტები ამ ხარჯებს გადაიტანენ მომხმარებელზე. თუ ვიცით დაახლოებით რა ხარჯით, რითი შეიძლება გაეზარდოს მომხმარებელს, რა ღირებულებაზეა საუბარი? ზუსტად თითოეული ვარიანტისთვის ასეთი ხარჯები არ არის გათვლილი, მაგრამ რა თქმა უნდა უმნიშვნელოდ მოიმატებს, იმიტომ რომ ბიოდეგრადირებადი პარკების წარმოება შედარებით უფრო ძვირია, ვიდრე პლასტიკის პარკების წარმოება და აქედან გამომდინარე, თუმცა ეს პროდუქციის თვითღირებულებაში შევა და ეკონომიკური ექსპერტების მოსაზრებით ეს არ იქნება ისეთი ტვირთი მომხმარებლისათვის მოსახლეობისათვის, რომ რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა იქონიოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იქნება სასარგებლო, გარდა ამისა უნდა გავითვალისწინოთ ის მავნეზე მოქმედება, გარემოზე, ადამიანის ჯანმრთელობაზე, რაც მოაქვს, თქვათ, პლასტიკის პარკების პარტნიორობას. სახელმწიფოს რა ბიუჯეტი დაუჯდება ამ რეგულაციების ამოქმედებას? სახელმწიფოს დაუჯდება დიდი ბიუჯეტი, უბრალოდ უნდა გაძლიერდეს მონიტორინგის სისტემა, შეიძლება საჭირო გახდეს დამატებითი რესურსი, ადამიანური რესურსი, რომელიც განახორციელებს მონიტორინგს და ასევე პლასტიკის პარკების სისქის გამზომი მიკრომეტრები, რომლის საშუალებითაც უნდა გაიზომოს. მონიტორინგში ჩართული იქნება გარემოს დაცვის სამინისტრო, ასევე ჩართული იქნება მუნიციპალიტეტები, რეალიზაციის შემთხვევაში მუნიციპალიტეტები და თუ გადავიანგარიშებთ ამას ყველაფერს, შეიძლება თვითონ მუნიციპალიტეტს ორ-ორი მიკრომეტრი კონდეს და რამოდენიმე მიკრომეტრი კონდეს სამინისტროს ინსპექციას. ეს ღირებულება არის, ესეც არ არის ძალიან დიდი ღირებულების. თუ არის ეს ყველაფერი ახსნება. ანუ ეს არ არის მნიშვნელოვანი თანხები, რომელიც საჭირო გახდება, თქვათ, ბიუჯეტიდან და შემდეგ. რეალურად აქ უფრო მონიტორინგია საჭირო, აქ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება საჭირო, დამოკიდებულება, თვითონ წარმოებლების და იმპორტიორების დამოკიდებულება, სავაჭრო ქსელის კომპანიების დამოკიდებულება ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ ვაპირებთ ძალიან ფართო ციკლი, ჩვენ მქონდა არაერთი შეხვედრა, მაგრამ ეს ციკლი გაგრძელდება სავაჭრო კომპანიებთან შეხვედრების და მე მინდა მოგიყვანოთ მაგალითად გუდვილმა დააწესა ფასი გასასვლელში პლასტიკის პარკებზე და იქ თითქმის 2/3 შემცირდა ამ პლასტიკის პარკების მოხმარება, იმიტომ რომ როცა მომხმარებელი გამოდიოდა და ეს ყველაფერი უფასო იყო, ყველა ნივთს თითოეულ პლასტიკის პარკში დებდა და მოხმარება ძალიან დიდი იყო. მაგრამ როგორც კი მას დაედო თუნდაც არც ისე დიდი ფასი სადღაც 10 თეთრის ფარგლებში, ამან გამოიწვია საგრძნობი შემცირება. ჩვენ გვაქვს ამ კომპანიებთან მოლაპარაკება, რომ იმათმა მისცენა ალტერნატიული საშუალება მომხმარებელს, რომ იქ იყოს მრავალჯერადი გამოყენების ჩანთები, იქ იყოს ქაღალდის პარკი, იქ იყოს ბიოდეგრადირებადი პარკები და მომხმარებელს არჩევანი საშუალება ჰქონდეს. თქვენ ახსენეთ ბატონო ალბერტ, რომ 6 თვიანი პერიოდი ითხოვეს მათ მოსამზადებლად, საინფორმაციო კამპანიაც ახსენეთ. მიღების შემდგომ ვისაუბრეთ ეთერს მიღმაც, რომ შეიძლება ერთ თვეშიც მოესწროს ამ ყველაფრის მიღება და პარლამენტის მიერ დამტკიცება. რა პერიოდის შემდგომ შეიძლება თუ ეყოფა ეს დრო? თავრობი გაითვალისწინებს ამას. კიდევ ჩვენ ახლა გვექნება სანამ კიდევ შეხვედრები ახლა ამ დღეებში ჩვენ გვექნება მწარმოებლებთან და იმპორტიორებთან შეხვედრები და ალბათ ეს ძალაში დარჩება ის ვადა, რაც მათ ჭირდებათ იმისათვის, რომ გადაეწყონ ახალ რელსებზე. მოხმარება როგორია საქართველოში, ამაზეც მინდა ორი მოხმარება რამდენადაც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და მოვიძიეთ და შევაფასეთ. მიახლოებით საქართველოში 1000 ტონამდე პლასტიკის მასალა გამოიყენება და აქედან თითქმის 40% მოდის მსუბუქ ფრაქციებზე. როგორ ხდება დღესდღეობით გადამუშავება ამ ეტაპზე? სამწუხაროდ ახლა დიდი გადამუშავებელი ინფრასტრუქტურა საქართველოში არ აქვს, თუმცა USAID-ის პროექტის ფარგლებში დასავლეთ საქართველოში შესაბამისი დანადგარები მოეწყო და ამ სახის პლასტიკის პარკები გადამუშავდება. ასევე რუსთავშიც არის პლასტიკის გადამამუშავებელი საწარმოები, მაგრამ ჯერ არ არის ეს ისეთი სიმძლავრები, რომელიც მთლიანად დააკმაყოფილებდა მოთხოვნას. აქ ხაზი უნდა გაესვას
იმასაც ზოგადად არა მარტო საქართველოში, არამედ მთლიანად სოფლიოში, რომ პლასტიკის გადამუშავება საკმაოდ ძვირად ღირებული ტექნოლოგიებია და გარდა ამისა, პლასტიკი, რომელიც უკვე მოხმარებული პლასტიკისგან მიღებული ნედლეული არც თუ ისე ღირებულია და მხოლოდ იმის 10-15%-ს ეყენებენ, რომელიც უკვე ერევა ახალ ნედლეულს. აქედან გამომდინარე არის ის, რომ რეალურად ისიც ვიცით, ახლა თუ მავნეობა შევეხებით პლასტიკის პარკების, მას ხშირად ექსპერტები უკდავ ნაგავსაც უწოდებენ და მე ერთხელ კიდე მინდა ხაზი გაუსვა, მართალია საქართველოში ძალიან მაღალი მაჩვენებელი ერთსულ მოსახლეზე წელიწადში 525 ცალია მოხმარება პლასტიკის პარკების, ზოგიერთ ქვეყნებში ეს მეტიც არის, მაგრამ ევროკავშირის ქვეყნებში რა თქმა უნდა ეს ნაკლებია და სამაგალითო არის ამით დანია, ფინეთი, სადაც 4 ცალია მხოლოდ ერთსულ მოსახლეზე. ირლანდიაში 14 ცალია, მაგრამ საშუალო ევროპულ მაჩვენებელზე მაინც საუბარი არის, რომ 2019 წლისათვის უნდა იყოს 90%-ამდე შემცირება, როგორც მოვიკითხეთ და იმედი მაქვს ამ ნიშნულს მივაღწევთ ჩვენს ეტაპობრივად. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და გელით უკვე ახალი სიახლეებით ჩვენ შემდგომ გადაცემებში ალბერტ ჩანქსელიანი, ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. მადლობთ. დიდი მადლობა მინდა უთხრა ბატონ ალბერტს სტუმრობისთვის, თათიას საუცხოო მასპინძლობისთვის და ძალიან საინტერესო ინფორმაციებისთვის. ბატონ ალბერტთან ინტერვიუს ისევე როგორც ძირითად თემებს ამ ინტერვიუდან გამომდინარე სიახლეები, რაც სამინისტროს დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გაგვიზიარა, სულ მალე რამდენიმე წუთში უკვე იხილავთ BMG-ზე, ჩვენს ვებგვერდზე. და ჩვენ ახლა უკვე შემდეგ თემაზე შეგვიძლია თვალსაც ამ კანონ პროექტის შესაბამისად თავრობის რეაქციას ამ საკითხთან დაკავშირებით საქმიანი დილა ჯერ კიდევ გასული წლიდან იყო საქმის კურსში და თქვენც რა თქმა უნდა გიზიარებდეთ ინფორმაციებს. ახლა კი სხვის ფულებს დავითვლით საქართველოს ფარგლებს მიღმა 47 წლის ამერიკელმა მამაკაცმა $533 მილიონი ოდენობის ჯეკპოტი მოიგო. სხვათა შორის გადასახადებით ძალიან შედარებით ნაკლები ერგება მას პირადად. Google-ის აღმასრულებელი დირექტორის ბონუსი კი $350 მილიონ აღწევს. მოკლედ ცხოვრების სიახლეების მოკლე კოლაჟი ვნახოთ. ამერიკის სახელმწიფო ვალი დღითი დღე იზრდება. Bloomberg-ის ინფორმაციით 2028 წელს შეიძლება ვალმა მთლიანი შიდა პროდუქტის 96.2% შეადგინოს, რაც კონგრესის მიერ შედგენილ 10 წლიან გეგმაზე 7%-ით უფრო მეტია. გარდა ამისა, ქვეყანას ტრამპის ახალი საგადასახადო რეფორმის შედეგად საკმაოდ დიდი ბიუჯეტის დეფიციტი აქვს, რაც დროთა განმავლობაში კიდევ უფრო იზრდება. ბოლოს გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით ალფაბეტის სტარტაპების საინვესტიციო ფონდი $11 მილიარდ შეადგენს. ამის შესახებ ინფორმაციას Bloomberg-ი ავრცელებს, რომელიც წერს, რომ Silicon Valley-ის ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპები, როგორიცაა Uber, Airbnb და Stripe, ჯამში წინა წელს $7 მილიარდ მეტად იყო შეფასებული, რაც 4 მილიარდიან ზრდას ნიშნავს. თითოეული კომპანიის ერთი აქციის ფასი საშუალოდ $3.40 შეადგენს. ჩინეთი პეკინთან ახლოს ახალი ეკონომიკური ზონის შექმნას აპირებს, რომელიც 100%-ით სუფთა ენერგიით იქნება მომარაგებული. ადგილმდებარეობას ქსიონგან New Area ერქმევა და ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის თქმით, ახალი ეკონომიკური ზონა ტექნოლოგიებისა და ინოვაციების ჰაბი გახდება. შეგახსენებთ, რომ ჩინეთი სუფთა ენერგიის ერთ-ერთი ყველაზე დიდ ინვესტორად ითვლება და 2030 წლისთვის ჰაერის დაბინძურების მკვეთრად შემცირებას გეგმავს. Google-ის აღმასრულებელმა დირექტორმა სუნდარ პიჩაიმ კომპანიისგან თითქმის 354,000 სპეციალური აქცია მიიღო ბონუსად, რომელთა განახდების შემთხვევაში ის $380 მილიონი მფლობელი გახდება. Bloomberg-ის ინფორმაციით ეს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრემიაა, რაც კი კერძო სექტორის წარმომადგენელს ოდესმე აუღია. თუმცა 2017 წელს ყველაზე მაღალანაზღაურებადი კომპანიის ხელმძღვანელი Snapchat-ის დირექტორი გახდა, რომელმაც შემოსავლის სახით $638 მილიონი გამოიმუშავა. 47 წლის ამერიკელმა რიჩარდ ვოლმა მეგა მილიონის ლოტარიის ჯეკპოტი მოიგო და $533 მილიონი მფლობელი გახდა. აღსანიშნავია, რომ მას ახალი დამთავრებული ჰქონდა სამუშაო კარიერა და მხოლოდ მეორედ იღებდა ლოტარიაში მონაწილეობას. CNN-მანის ინფორმაციით ის $324 მილიონი ღირებულების ნაღდ ფულს მიიღებს. გამარჯვებულმა ჟურნალისტებთან განაცხადა, რომ მისი ოცნება 1963 წლის კორვეტის ყიდვაა, რომელსაც აუცილებლად შეისრულებს.
ევროპასა და საქართველოს შორის საზღვაო ელექტროხაზის დამონტაჟება იგეგმება. ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე მონაკვეთის მშენებლობა დასრულების ეტაპზეა და ახალი გზა ექსპლუატაციაში ზაფხულში ტურისტული სეზონის დაწყებამდე შევა. მაისიდან კორეული ავიაკომპანია Korean Air სეულსა და თბილისს შორის პირდაპირ ჩარტერულ რეისებს განახორციელებს. ბიზნესი ახლების მეორე ნაწილით ვართ საქმიანი დილის ეთერში, როდის შეეძლებათ მსურველებს საქართველოში პირველი ქარის სადგურის აქციების შეძენა, ეს ჯერ ისე უცნობი რჩება. ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელი თორნიკე რიჟვაძე ამბობს, რომ იურიდიული ექსპერტიზის პროცესი დასრულებულია, ახლა კი მუშაობა კომერციული მიმართულებით მიმდინარეობს. სწორედ ამის შემდეგ დადგინდება რა ეღირება ქართლის ქარის სადგურის აქციები. ქარის სადგურის აქციების საფონდო ბირჟაზე გატანის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ისაუბრა. გორში მდებარე ქარის ელექტროსადგურის ატესტო რეჟიმიდან 2017 წლის 27 იანვრიდან მოიხსნა და კვალიფიციურ საწარმოდ დარეგისტრირდა. შესაბამისად, ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის სადგურის მიერ გამომუშავებული 1 კილოვატ-საათი ელექტროენერგია 6.99 ამერიკულ ცენტად არის შესყიდული. მთავრობის დავალებით დაგვევალა მომზადება პროექტის, რომელიც ითვალისწინებს აღნიშნული კომპანიის აქციების საჯარო შეთავაზებას. იურიდიული ექსპერტიზა დასრულებულია, ეხლა ვართ უკვე კომერციული ექსპერტიზის ნაწილში, შემუშავდება შესაბამისი პროსპექტუსი და უკვე ფართო საზოგადოებას მიეცემა საშუალება აღნიშნული აქციების შეძენაზე კონდეს წყობა. ევროპასა და საქართველოს შორის ენერგოხაზის დამონტაჟება მოხდება. ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოში ამბობენ, რომ ეს იქნება საზღვაო ელექტროხაზი, რომელიც ევროპას საქართველოსთან დააკავშირებს. პროექტის ინიციატორები ასევე აცხადებენ, რომ უახლოეს პერიოდში ჩამოყალიბდება კონსორციუმი, რომელიც ამ პროექტზე იმსჯელებს და დეტალურად შეისწავლის ყველა მიმართულებას. იდეის ავტორები აღნიშნავენ, რომ ეს საქართველოში გამომუშავებულ ენერგიას ევროპის ბაზარზე ექსპორტის შესაძლებლობას მისცემს, რაც ახალ ინვესტორებს ქვეყანაში შემოსვლისაკენ უბიძგებს. რადგანაც ელექტროენერგიის გაყიდვის ბაზარი დივერსიფიცირებული გახდება. ნება შესაძლებელია ევროპიდან შემოიტანო ელექტროენერგია, მაგრამ იცით რომ ტარიფები ცოტა ძვირია, მაგრამ ესეც დასარეგულირებადი საკითხია. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში მინიმალურიც რომ გავიდეს დაუშვათ ჩვენი მხრიდან ელექტროენერგია, ეს ამ შემთხვევაში იქნება ძალიან მომგებიანი საქართველოსთვის, მაგრამ ეს არ არის მარტო საქართველოს ევროკავშირის პროექტი. მე ვფიქრობ, რომ ამის ინტერნაციონალიზაცია უნდა მოხდეს და ეს იქნება რეგიონალური პროექტი, სადაც შესაძლებელია აზერბაიჯანი ჩაერთოს. ეს არის შორეული პერსპექტივით, ვინაიდან 3-4 წელიწადი დაჭირდება მინიმუმ თუკი visibility study დაამტკიცა რომ ეს პროექტი ანუ ტექნიკური მონაცემებით შეიძლება განხორციელდეს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ 3-4 წელიწადი ღირს ესეთი დიდი პროექტების განხორციელებისთვის მოვითმინოთ. ჩვენი კომპანია მარტო ამ ხელა პროექტს ვერ გაწდება, ჩვენ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს ასოციაციასთან ერთობლიობაში შეიქმნა კონსორციუმი, რა თქმა უნდა სხვა პარტნიორებიც დაინტერესებული პირებიც იქნება ამ კონსორციუმის წევრები. ამ ეტაპზე ჩვენ დავასრულებთ უკვე წინარე ტექნიკურ ეკონომიკურ დასაბუთებას და გადავალთ მეორე ეტაპზე, რაც არის ტექნიკური ეკონომიკური დასაბუთების მომზადება. ამ ეტაპისთვის სავარაუდოდ რამოდენიმე მილიარდს აღემატება, 3 მილიარდზე მეტი არის, თუმცა ეს დაზუსტდება ეს რიცხვები უკვე ტექნიკური ეკონომიკური დასაბუთების დასრულების შემდგომ. ახალ იდეასთან ერთად ასევე დამატებითი დეტალები გახდათ გუშინ ცნობილი ქარის ახალი სადგურის პროექტთან დაკავშირებით, რომელსაც კომპანია Infinity Energy ახორციელებს. კომპანია ამჟამად კვლევის ეტაპზეა და 200 მეგავატიანი ქარის სადგურის მშენებლობას იმერეთში, საჩხერეში სურს. კომპანიის აღმასრულებელი დირექტორი ამბობს, რომ ხელისუფლებასთან მოლაპარაკების პროექტის განხორციელებაზე მიმდინარეობს, სავარაუდოდ შემოდგომაზე დასრულდება ეს ეტაპი და შემდგომი ნაბიჯი საფინანსო ინსტიტუტებთან მოლაპარაკებები იქნება. იმერეთში საჩხერის მიმდებარედ პროექტის განხორციელება 2015 წლის ნოემბერში დავიწყეთ. ამ დროისთვის 4 ლოკაციას ვსწავლობთ. საწყის ეტაპზე საუბარია 200 მეგავატის სიმძლავრის ქარის სადგურზე. უნდა ვთქვა, რომ ამ ლოკაციების პოტენციალი საკმაოდ მაღალია და გაკვირვებულებით კი ვართ იმ შედეგებით, რომლებიც მივიღეთ. რაც შეეხება პროექტის ღირებულებას, დღეს ქარის ტურბინების ღირებულება წლიდან წლამდე იაფდება. ვფიქრობთ, თითო მეგავატზე დაახლოებით $1.5 მილიონის გათვალისწინება მოგვიწევს, რაც მთლიანობაში $250 მილიონი ინვესტიციას ნიშნავს.
ენერგოსექტორში მოღვაწე ბიზნესმენებთან ასევე დაისვა კითხვა, თუ რას ფიქრობენ ისინი მთავრობის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომლის მიხედვითაც ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვა სახელმწიფოს მხრიდან აღარ ხდება. ელექტროსექტორში მომუშავე სპეციალისტების ნაწილი აღნიშნავს, რომ ახლა გარდამავალი ეტაპია და დასკვნების გაკეთება თუ როგორ იმოქმედა ამ გადაწყვეტილებამ ბაზარზე ნაადრევია. მეორე ნაწილი კი მიიჩნევს, რომ მთავრობამ სტრატეგიულ ენერგოპროექტებს ხელი უნდა შეუწყოს და მათთან გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულება გააფორმოს. ფიქრობ ისეთი პროექტები, როგორიცაა ქარის ენერგია და რომელსაც ჩვენ ვგეგმავთ, დაკავშირებულია საქართველოს სტრატეგიულ ინტერესთან. ვიმედოვნებთ, რომ სახელმწიფოსთან მივაღწევთ შეთანხმებას ელექტროენერგიის გარანტირებულ შესყიდვაზე, რადგან ამის ალტერნატივა არის თავისუფალი ბაზარი, რომელიც დღეს საქართველოში არ არსებობს. უნდა შეიქმნას რაც შეიძლება მეტი ალტერნატივები გასაგების ბაზრების, როგორც ერთ-ერთი არის ეს და არის ერთი ტექნიკურად შეუძლებელი, იმიტომ რომ არ არსებობს თქვა გადამცემი ხაზი და ასე შემდეგ და ამ მიმართულებით სახელმწიფო მუშაობს და ანვითარებს გადამცემ ქსელებს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მეზობელ ქვეყნებთან და ასევე თვითონ ბაზრებზე წლომა, სადაც საშუალება იქნება, რომ ელექტროენერგია გაიყიდოს. შეხვედრაზე ასევე იმყოფებოდა ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელიც, რომელმაც აღნიშნა, რომ კერძო საჯარო პარტნიორობის შესახებ კანონის მიღების შემდეგ შესაძლებელი იქნება ელექტროენერგიის გარანტირებული შესყიდვის შესახებ ხელშეკრულებები კონკრეტულ პროექტებზე ინდივიდუალურად გაფორმდეს. ამასთან ხელისუფლება მზის და ქარის ენერგიის სფეროების დარეგულირებას და წახალისებას საკანონმდებლო დონეზე აპირებს. ეს არსებული მდგომარეობით PPP-ის კანონის ამოქმედებამდე შეჩერებული არის ახალ პროექტებზე გარანტირებული შესყიდვა, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ეს ახალი კანონმდებლობა უკვე რამდენიმე კვირაში იქნება ძალაში შესული და ვფიქრობთ, უკვე შემდეგ შესაძლებელი იქნება კონკრეტულ პროექტებზე მოხდეს გარანტირებული შესყიდვების გაცემა, თუმცა იმ კონკრეტული ღონისძიებების და ასევე შრეების გავლის შედეგად, რომელსაც ითვალისწინებს სწორედ ეს ახალი კანონმდებლობა. თბილისიდან ბათუმამდე მგზავრობის დრო 20-30 წუთით შემცირდება. კერძოდ, ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე მონაკვეთის მშენებლობა დასრულების ეტაპზეა და ახალი გზა ექსპლუატაციაში ზაფხულში ტურისტული სეზონის დაწყებამდე შევა. ინფრასტრუქტურის სამინისტროს ინფორმაციით, ამ მონაკვეთზე სულ 15 ხიდია. მათგან ასაგებად ახალი ტექნოლოგია ბურჯებზე მოძრავი სისტემის ყალებია გამოყენებული. ახალი ტექნოლოგიით აშენდა ასევე სოფელ საჩინოსთან საქართველოში ყველაზე გრძელი სახიდე გადასასვლელი, რომლის სიგრძეც 1180 მეტრია. სამშენებლო სამუშაოებზე კი 400 ადამიანი მუშაობდა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით, ქობულეთის შემოვლითი გზის მეორე ლოტზე 18 კილომეტრიანი მონაკვეთი შენდება. აზერბაიჯანულმა აკორდმა საქართველოში 59.9 მილიონიანი ორი კონტრაქტის მოპოვებაზე განაცხადა. კომპანიის ინფორმაციით ის გამარჯვებულია საგზაო ინფრასტრუქტურის მშენებლობის ორ ტენდერში. აკორდი შეასრულებს ავტობანზე სამტრედი აგრიგოლეთის 11 კილომეტრიანი გზის მშენებლობას და მოლითი-ჩუმათელეთის 26 კილომეტრიანი გზის რეკონსტრუქციას. ორივე პროექტი საავტომობილო გზების დეპარტამენტის დაკვეთით ხორციელდება. დამფინანსებელი კი ევროპის საინვესტიციო ბანკია. სურსათის ეროვნული სააგენტოს კახეთის რეგიონული სამმართველოს მიერ სიღნაღის მუნიციპალიტეტში შემოწმებული საზოგადოებრივი კვების ობიექტებიდან 5-ში კონკრეტული შეუსაბამობები, არასათანადო რეცხვა, დეზინფექცირება, გამწვავი სისტემის და ინფრასტრუქტურის გაუმართავობა დაფიქსირდა, რის გამოც ბიზნეს ოპერატორებს საწარმოო პროცესი შეუჩერდათ. სააგენტოს მითითებების და რეკომენდაციების გათვალისწინების შემდეგ კი ობიექტებს ფიროსმანი, მარანი და ძველი სიღნაღი აღუდგათ საწარმოო პროცესი, ხოლო ბურს და ტერასას სიღნაღს კი ამ დროისათვის სამუშაო პროცესი კვლავ შეჩერებული აქვს. სააგენტოს მიერ განხორციელებული სახელმწიფო კონტროლის შედეგად კრიტიკული შეუსაბამობები სოფელ ყარაჯალაში არსებულ ხორცის სარეალიზაციო ბაზარშიც არის გამოვლენილი, შეპესე ფალავანი, რის გამოც ობიექტს საწარმოო პროცესი შეჩერებული აქვს. მაისიდან კორეული ავიაკომპანია Korean Air კი სეულსა და თბილისს შორის პირდაპირ ჩარტულ რეისებს განახორციელებს. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ ჩარტერული საჰაერო მიმოსვლის განხორციელებისათვის აუცილებელი ნებართვა კომპანიას 23 აპრილს მიენიჭა. Korean Air კორეის რესპუბლიკის წამყვანი ავიაკომპანია, რომელიც SkyTeam-ის ალიანსის წევრია და 43 ქვეყნის 123 მიმართულებით ოპერირებს.
ფინეთის ხელისუფლებამ ქვეყნის მოქალაქეებისათვის ძირითადი შემოსავლის გადახდის შესახებ ექსპერიმენტი შეაჩერა. BBC-ს წერს, რომ სახელმწიფო სააგენტო კელას პროფესორის ინფორმაციით პროგრამა 2018 წლის ბოლოს დასრულდება, რადგან ხელისუფლებამ თქვა უარი მისი ფინანსირებისათვის დამატებითი თანხების გამოყოფაზე. კელა სახელმწიფოს 40-დან 70 მილიონამდე ევროს ექსპერიმენტისათვის თხოვდა, რომელიც ფინელების ხელფასზე დანამატის გადასხდას ითვალისწინებდა, თუმცა მთავრობამ სისტემის რეფორმის სხვა სქემების მიღება გადაწყვიტა. ფინეთში უპირობო ძირითადი შემოსავლის გადახდის ექსპერიმენტი 2017 წელს დაიწყო. ყოველთვიურად 2000 უმუშევარი, რომელსაც შემთხვევითობის პრინციპით ირჩევდნენ, ხელისუფლებისგან 560 ევროს იღებდა. ექსპერიმენტის შედეგები კი მხოლოდ 2019 წელს გახდება ცნობილი. ვითარდება მსოფლიო და ცხოვრების ხარისხთან ერთად იცვლება ასევე საცხოვრებელი ადგილების ღირებულებაც. ყოველწლიურად კი იმ ქვეყნების ჩამონათვალი იცვლება, რომელიც ამ ღირებულებას ასახავს. ქვეყნდება ეს ჩამონათვალი, სადაც ცხოვრება წინა წლებთან შედარებით კიდევ უფრო ძვირი ჯდება. არც 2018 წელია გამონაკლისი მკვლევარები მსოფლიოს მასშტაბით სხვადასხვა ორგანიზაციების ცნობებზე დაყრდნობით იმ 10 ქვეყანას ასახელებენ, სადაც ცხოვრება ყველაზე ძვირია. ხოთა საქმიანი დილის მაყურებელს უზიარებთ მათ. And I say, boy, my island's in the sun, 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 sun. მოგზაურობა ის ერთადერთი რამაა, რაშიც ფულის დახარჯვა კიდევ უფრო გამდიდრებს. დიდრდები იმ სანახაობებით, რომელიც იქ გვხვდება. თუმცა ნაკლებად წარმოუდგენელია ბაჰამის კუნძულებზე საცხოვრებლად გადასვლა. ალბათ არც გაგიკურდებათ თუ გეტყვით, რომ აქ ცხოვრება 30%-ით უფრო ძვირი ჯდება, ვიდრე ამერიკის შეერთებულ შტატებში. შესაბამისად, ბაჰამის კუნძულები ყველაზე ძვირი ადგილების ხუთეულშია. თები ჩაფლული ულამაზეს ბუნებაში, რომელსაც ნორვეგიისთვის დამახასიათებელი მაგიური ჩრდილოეთის ციალი ემატება. აქ მაცხოვრებელი ადამიანებისთვის ერთ-ერთი ძვირი სიამოვნებაა. ნორვეგია ყველაზე ძვირი ქვეყნების რეიტინგში მეოთხე ადგილს იკავებს. მთელ ევროპაში სამომხმარებლო საქონელი ყველაზე ძვირი ამ სკანდინავიურ ქვეყანაში ღირს. მაგალითად, ნორვეგიაში ერთი პაკეტი რძის ფასი $7 უტოლდება. ბოლო წლებში ბლოგერებისთვის და ბუნების მოყვარულებისთვის ისლანდიაში მოგზაურობა ძალიან პოპულარული გახდა. თვითმფრინავის ბილეთების ხელმისაწვდომი ფასის გამო ისლანდია წელიწადის განმავლობაში მრავალ ტურისტს იზიდავს. თუმცა მგზავრობა ალბათ ის ერთადერთია, რაზეც ფასი საგრძნობლად მაღალი არ არის. ჩიკაღვინიდან დაწყებული ტანისამოსით დამთავრებული ყველაფერზე საგრძნობლად მაღალია ფასი ამერიკის შეერთებულ შტატებთან შედარებით. შვეიცარიაში კი არამხოლოდ ცხოვრება, ბიზნეს შეხვედრაზე ჩასვლაც კი მაღალ ხარჯებს უკავშირდება. რეიტინგის მიხედვით ის მეორე ადგილს იკავებს, სადაც მაგალითის სახით ქვეყნის სიძვირეს ხაზს ფიტნეს კლუბის გადასახადით უსვამს, რომელიც თვიურად $93 ამერიკულ დოლარს უტოლდება. თქვენი საფულე გაწდება დღეში 175 ამერიკული დოლარის დახარჯვას, მაშინ ბრიტანეთის კუნძული ბერმუდა თქვენთვისაა შექმნილი. სწორედ ბერმუდა დასახელდა 2018 წლის ყველაზე ძვირ მიმართულებად. ბრიტანეთის ზღვის იქითა ტერიტორიაზე ფასები 100%-ით მეტია ამერიკის შეერთებული შტატების ფასებზე. შესაბამისად, ბევრ სილამაზის მიუხედავად წარმოუდგენლად მიაჩნია უბრალოდ აქ ცხოვრება. ლუქსემბურგი, დანია, სინგაპური, იაპონია და ისრაელი რეიტინგმა მთლიანობაში საცხოვრებლად 10 ყველაზე ძვირი ქვეყანა გამოავლინა. ასე რომ თუ საცხოვრებელი ადგილის შეცვლას გადაწყვეტთ, ნამდვილად ღირს წინასწარ გადახედოთ როგორც ქვეყნის ღირებულებას, ისე თქვენს შემოსავლებსაც და უკვე ამის შემდგომ მიიღოთ გადაწყვეტილება. იმედია ყველანი შვებულების ხასიათზეც დადეკით და ამის საშუალებაც გექნებათ. დარწმუნებული ვარ. მადლობა ანუკა ჯოხაძეს ძალიან საინტერესო სიუჟეტისთვის. ამასობაში კი სიახლეებია კიდევ ერთი ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორისკენ, კომპანია ნოვა. ევროკავშირისგან მიღებული 2.200.000 ევროს ოდენობის სესხის ათვისება სრულად დაიწყო და თბილისსა და ბათუმში
რა თუ არა ახალი საწარმოებისა და სასაწყობო მეურნეობების მშენებლობა ზეაქტიურ ფაზაშია გადასული. თუნუქის სახურავების, წყლის ავზების, სამშენებლო მასალების მწარმოებელი კომპანია EBRD-სგან სესხის 15%-ს საუბარია $1,000,000 ლარზე უკან დაიბრუნებს. ეს ეგრეთ წოდებული cashback-ის პროგრამაზეა საუბარი, რომელიც ამ პროექტის გამორჩეული ნაწილი არის და კომპონენტი. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკმა ნოვას ასევე დაუფინანსა უცხოელი კონსულტანტებისა და აუდიტის მომსახურება. ფაქტია, რომ ნოვამ თითქმის ყველა კომპონენტი უნაკლოდ აითვისა, რაც კი შეიძლებოდა არსებობდეს EBRD-ის პროექტიდან მომდინარე. ჩვენთან ერთად არის ედიშერ ხიმშიაშვილი. იგი ნოვას გენერალური დირექტორია და მე მას მიესალმები დილამშვიდობის. მისალმებით ბატონო გიორგი. და მადლობა ედიშერ მომბრძანებისთვის. როდის დაიწყეთ? გულისხმობ, როდის გაფორმდა EBRD-ისთან უკვე ეს ყველაფერი? ჩვენ ნახეთ for Georgia-ზე EBRD-ის სხვა ვებსაიტ თქვენთან დაკავშირებული ვიდეოები. მე მაინტერესებს როდის მიიღეთ გადაწყვეტილება ამასთან დაკავშირებით? ფაქტია, რომ ხო, EBRD არ აფინანსებს პროექტებს კომპანიებისას, რომელსაც სერიოზული პორტფელი არ აქვს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობა. მადლობა თქვენთვის. შემდეგ ეს პროექტი EBRD-თან ჩვენ თანამშრომლობა არ დაწყებულა მხოლოდ ამ პროექტით, ჩვენ EBRD-თან ერთი პროექტი უკვე დასრულებული გვაქვს, ეს ეხება პროგრამულ უზრუნველყოფას, ანუ კომპანიაში პროგრამის გამართვა, ეს იყო პირველი პროგრამა, რომელიც EBRD-თან ერთად განვახორციელებთ, ეს უკვე დასრულებულია. რაც შეეხება დღეს მიმდინარე პროექტებს, ამ პროექტებიდან რა თქმა უნდა, ძირითადი და მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის კომპლექსური პროექტი, რომელიც შეეხება ახალი საწარმოო დანადგარების შეძენას, საწარმოო და სასაწყობო ინფრასტრუქტურის შექმნას და აქედან რა თქმა უნდა ეს ხდება EBRD-სა და TBC ბანკის ერთობლივი პროექტია, სესხის TBC ბანკისა და EBRD-ის სესხის ფარგლებში. გარდა ამისა, მიმდინარე პროექტები გვაქვს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, უკვე ფინანსური აუდიტი, რასაც ახორციელებს დიდი ოთხეულის, სოფლიო დიდი ოთხეულის ერთ-ერთი წამყვანი კომპანია Deloitte და გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს მიმდინარე პროექტი, ეს არის კონსულტანტი, რომელიც ჩვენ გვიწევს დახმარებას ლოჯისტიკისა და მარაგების მართვის მიმართულებით, რათა უფრო მეტად ეფექტური გავხადოთ ეს მიმართულება. რაც შეეხება იქნება ტექნოლოგიურად, რეალურად რა შესაძლებლობა, გარდა იმისა, რომ თქვა წარმატება გაიზრდება, კიდევ როგორც ვიცი, სხვა რესურსებიც ჩნდება ამ ახალი ტექნიკის შემოტანით. რა თქმა უნდა, აი აქ ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, ეს მიმართულება, რომელიც ეხება დანადგარებს და წარმოების მიმართულების განვითარებას, რაც ჩვენი მთავარი ნოვას მთავარი კრედოა, მთავარი მიმართულება არის. ამ შემთხვევაში საუბარი არის ეს cashback თავისთავად რა თქმა უნდა მოიცავს რაღაც პირობებს, რაც უნდა დააკმაყოფილოს კომპანია. პირველ რიგში ეს არის როგორც ბატონმა გიორგიმ აღნიშნა პორტფელი, რაც გაგაჩნიათ, გარდა ამისა დანადგარები, რომლებიც ჩვენ უნდა ჩამოვიტანოთ და რომელიც უკვე შეკვეთილია და დაახლოებით მაისის შუა რიცხვებში უკვე იქნება საქართველოში, ეს ყველა დანადგარი არის აღჭურვილი CE სერტიფიკატით, რაც ნიშნავს, რომ ის არის შესაბამისობაში ევროპულ სტანდარტებთან და ის პირველ რიგში არის ენერგოდამზოგი დანადგარები, რომლებიც თქვათ სიტყვაზე ყველაზე მნიშვნელოვანი დანადგარი, რომელსაც ახლა ველოდებით 4-ჯერ უფრო სწრაფად გადაამუშავებს პროდუქციას და არის მეორე დანადგარი, რომელიც 8-ჯერ უფრო სწრაფად გადაამუშავებს ვიდრე არსებული დანადგარი. შესაბამისად მოიხმარს უფრო ნაკლებ ენერგიას, საჭიროა უფრო ნაკლები შრომითი დანახარჯები და ერთ-ერთი კიდე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით. ესეც არის დახვეწილი და შესაბამისი აბსოლუტურად შესაბამისი ევროპულ სტანდარტებთან. გარდა ამისა, მისი ფორმები, რომელიც მნიშვნელოვანია თანამედროვე საზოგადოების განვითარებასთან ერთად, თქვა დამუშავების შესაძლებლობასაც მოგცემთ? არის დანადგარები, რომლებიც მოგცემს აუცილებლად ახალი ფორმების დამუშავების შესაძლებლობასაც, ახალი პროდუქციის გამოშვებასაც დავიწყებთ ამ დანადგარებით. სულ ჯამში საუბარი არის 4 მიმართულების, ეს არის სახურავის მიმართულება, 2 მიმართულება სახურავში, ერთი არის ეგრეთ წოდებული პროფნასტირის ფორმის, არის მეტალოკრამიტის ფორმის დანადგარი. გარდა ამისა, ჩვენ ჩამოგდაქვს სრულიად ახალი დანადგარები, რომელიც არის სახურავის აქსესუარების დანადგარები და გარდა ამისა, მივიღებთ სრულიად ახალ დანადგარს, რომელიც არის ეგრეთ წოდებული მეტალოპლასმასის შიდა არმირების პროფილების დანადგარი, რომელიც მოგცემს შესაძლებლობას სრულიად ახალი არმირება რა არის? დიახ, ეს არის ყველა ალბათ წარმოგვიდგენია მეტალოპლასმასის კარპანჯრები, რომელსაც შიგნით მოთავსებული აქვს ანუ ლითონის კონსტრუქცია, რათა უფრო მყარი და დაცული იყოს მეტალურგია. ბათუმი და თბილისი ახსენა გიორგი, როგორ ნაწილდება ამ შემთხვევაში თქვენი პროექტები, რა შენდება და კეთდება ბათუმში და რა თბილისში, იმიტომ რომ სასაწყობე თქვათ
ნაწილიც უნდა გაკეთდეს და წარმოებაც უნდა გაფართოვდეს. აი რა პრინციპით გაანაწილეთ ეს და რა იყო ამ შემთხვევაში თქვენი გათვლები? მიმდინარე პროექტი, რომელიც ბანმა გიორგიმ აღნიშნა ასევე დაახლოებით არის 2.200.000 ევროს. ეს ესე ნაწილდება და აქედან $700,000 არის ახალი დანადგარების შეძენისკენ მიმართული ინვესტიცია. დაახლოებით $1,000,000 არის ბათუმის სასაწყობო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის. ანუ იქ შენდება სრულიად ახალი ორი შენობა, რომელიც მთლიანად იქნება სასაწყობო მეურნეობა და თბილისში ხდება რეკონსტრუქცია შენობების, სადაც ხდება წარმოების შენობის განვითარება და ასევე სასაწყობო მეურნეობის მოწყობა. დაახლოებით საუბარი არის ჯამში შენობები რო გავაერთიანოთ, ჯამში საუბარია სადღაც 12,000 კვადრატის დამატებით მშენებლობაზე. ეს არის ძალიან დიდი მოცულობა. პრაქტიკულად სამუშაოები იმდენად სწრაფი ტემპით მიმდინარეობს, რომ ჩვენ ეს სამუშაოები დავიწყეთ თბილისში იანვრის შუარიცხვებისთვის და ვფიქრობთ, რომ მაისის ბოლოს უკვე ეს ყველაფერი დასრულებული გვექნება, იმიტომ რომ ვაანონსებთ, რომ 1 ივნისიდან წარმოება უკვე თბილისში გაშვებული უნდა იყოს. ბათუმის ერთი თვე დარჩა ამ ყველაფრის დასრულებამდე, სულ რაღაც 2 თვის წინ თუ 3 თვის წინ დაიწყო. დიახ და დაახლოებით მუშაობს თბილისში და ბათუმში, ერთად ალბათ დაახლოებით 20 ბრიგადა მუშაობს ამ სამუშაოების შესასრულებლად, რომ რაც შეიძლება სწრაფად ჩავეტიოთ დროში. მე ერთი ყველაზე მთავარი რაც მინდა აღვნიშნო ამ პროექტის მიმდინარეობისას, ჩვენ რა თქმა უნდა დასაწყისში საუბრის დასაწყისში ვთქვით და ეხლა მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ეს პროექტი თავის თავში რა თქმა უნდა კომპანიამ უნდა დააკმაყოფილოს რაღაცა მოთხოვნები, რომ მიიღოს ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკისგან ის ბენეფიტი, რაზეც ჩვენ ეხლა ვისაუბრეთ, არა? ამ შემთხვევაში საუბარი არის ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, დღეს ყველაზე აქტუალური ეს არის შრომის უსაფრთხოება. დიახ, უსაფრთხოების თემა დარწმუნებული ვარ ამას თქვენ აუცილებლად შემოგიყვებით. უსაფრთხოების თემა ამ მიმართულებით ჩვენ დაქირავებული ყავს კომპანია, საქართველოში ერთ-ერთი წამყვანი კომპანია და ვახდენთ შრომის უსაფრთხოების, სახანძრო უსაფრთხოების, ელექტროუსაფრთხოების და გარემოს დაცვის სტანდარტების სრულ დანერგვას. ანუ უკვე არსებულ ნაწილშიც განახლება ხდება თუ ეს სრულად ახალ თქვათ სასაწყობო ნაწილში და ასევე სამშენებლო ნაწილში. არა, ეს მთლიანად კომპლექსური არის, ეს გარდა იმისა, რომ ეს რა თქმა უნდა არის EBRD-ის მოთხოვნა, ეს არის კომპანიის შიდა სტანდარტი, რომ ეს მოთხოვნები აუცილებლად ის რაც საკანონმდებლო დონეზე არსებობს და გარდა ამისა, რაც არსებობს სოფლიო სტანდარტის დონეზე, ეს ყველაფერი შესრულებული იყოს კომპანიაში, არა მხოლოდ იმიტომ, რომ ამის გამო ჩვენ მივიღოთ, თქვა და საუბარია ამ კეშბექზე. არა იმიტომ, რომ კომპანია იყოს დაცული და ჩვენ მომავალში ის დანადგარები, რომლებიც ის მიმართულება, რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ ჩვენ გვინდა დავიცვათ სტანდარტები, ჩვენ გვინდა რომ ჩვენ წარმოება იყოს ევროპული, აუცილებლად ამისთვის საჭიროა დავიცვათ გარემო, დავიცვათ შრომის უსაფრთხოების წესები, დავხარჯოთ ნაკლები ენერგია და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ის ყველაფრის სტანდარტის ნაწილია რა, თავიდან ბოლომდე განუყოფელი, ანუ ერთმანეთზე გადაბმული თემებია. Cashback-ი ერთ-ერთი კომპონენტია, ფინანსურად უმნიშვნელოვანესი კომპანიისთვის, 15%-ის cashback-ი არც ეგეთი რამ არ არსებობს მე მგონი. როცა საუბარია მით უმეტეს მსგავსი უბრალოდ კომპანიამ უნდა დააკმაყოფილოს უამრავი კრიტერიუმი. უამრავი კრიტერიუმი, რა თქმა უნდა, ეს სალსაკად არნიშნავს, რომ კომპანიას გარანტირებული აქვს ამის მიღება. ედიშერ, მეშლება თუ არა, თუ მეშლება შემისწორებთ. მას შემდეგ რაც მოხდა აღმასრულებელ მენეჯმენტში ცვლილებები, რაც ასევე კავშირში იყო, აი სოსთან სხვადასხვა სტანდარტებთან იგივე, ეს არის თქვენი პირველი სტუმრობა კომპანიის CEO-ს რანგში, ანუ როგორც გენერალური დირექტორის. მე მინდა ეს მთელი პროცესი დავანახოთ მაყურებელს რეალურად, ნოვამ მიღმა გარე რესურსების EBRD-ის მორიგი ტრანშის მიღებისა, რეალურად რა სტანდარტების დამკვიდრება დაიწყო, მათ შორის მენეჯმენტის ნაწილშიც შექმნილია სამეთვალყურეო საბჭო, იქაც მუდმივი ცვლილებებია და ამდაგვარი. აი ამას სიახლეებზეც თუ შეიძლება. კი ბატონო, 2018 წლის 1 იანვრიდან უკვე მოხდა მენეჯმენტში ცვლილება. დამფუძნებები კომპანიის გავიდნენ მენეჯმენტიდან, ესე რომ ვთქვათ და ის გადაინაცვლეს მათ სამეთვალყურეო საბჭოში. 2018 წლის 1 იანვრიდან უკვე მე გახლავთ გენერალური დირექტორი კომპანიის. რა თქმა უნდა, მიმდინარე სტრუქტურული ცვლილებები თავისთავად ეს არ არის მარტივი პროცესი, არ ხდება ერთ და ორ დღეში ამ ყოველთვის გადაბარება.
არ ხდება ერთ და ორ დღეში ამის გადაბარება და ჩვენი მთავარი თემა, მთავარი პრიორიტეტი ჩვენ საუბრობთ, რომ ჩვენ გვინდა რომ წავიდეთ ევროპისკენ. ამ შემთხვევაში სულ რამდენიმე კვირის წინ ჩვენ მქონდა კიდევ ერთი შეხვედრა ISO კონსალტინგთან, რომელიც გვიწევს ჩვენ მომსახურებას ამ მიმართულებით და მთლიანად მიმდინარე პროცესების გადაყვანა გვინდა იმ მოთხოვნების ჩარჩოებში, რომელსაც აწესებს ISO სტანდარტები და ეს არ გვინდა რომ იყოს უბრალოდ დოკუმენტი, რომელიც არსებობს თეორიულ დონეზე და ინახება სადღაც საქაღალდეში. ჩვენ გვინდა რომ ეს ყველაფერი ვაქციოთ რეალობა და მენეჯმენტში ავსახოთ ყველა ის სტანდარტი, რასაც მოითხოვს ISO სტანდარტი და ყველა პროცესები იყოს ისე წარმართული კომპანიაში, როგორც ეს შეესაბამება ნამდვილ ევროპულ კომპანიას. ჩვენ გვაქვს ამის ამბიცია და ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე შევძლებთ, რომ მივახციოთ იმ სტანდარტს, რასაც მოითხოვს სოფლიო. დასრულებად დამსახურებულად. ზედიშერ ხიმშიაშვილი, ნოვას გენერალური დირექტორი, გსტუმრობდა, მადლობა მას. სიახლეებს კომპანია ნოვასთან დაკავშირებით, როგორც ვიდეო ვერსიას, ასევე ტექსტუალურს სულ მალე BMG-ზე ნახავთ. ჩვენ ახლა გავდივართ რეკლამაზე და ჩვენი თანაწამყვანების თანავარსკვლავედი კი უკვე იქრუქება. ბუკა პეტრიაშვილი სულ მალე შემოგვიერთდება და ზაზავაშიძე ჩვენთან ერთად არის. რაზე თუ არა, ვაშინგტონში ევროპულ კვირეულზეც ვისაუბრებთ. მეუღლეებს ნაკლებად შევეხებით პირველი პირები. მაგაზე რეკლამაზე მოასწრებთ? ხო, და აუცილებლად ცხადია ჩვენ სამეზობლოში მიმდინარე პროცესებზეც იქნება საუბარი. რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ვაშინგტონში ევროპული კვირეულია თეთრ სახლში, ჯერ მაკრონი იყო, ოვალურ კაბინეტიდან ტრამპი მალე ანგელა მერკელს უმასპინძლებს, სასაუბროს რადალევს, თუმცა ამჯერად მთავარ საკითხებს შორის სირიის კონფლიქტი, ირანის ბირთვული შეთანხმება, სანქციები რუსეთის მიმართ და მათ შორის ევროპულ ალუმინსა და ფოლადზე ტარიფების შესაძლო დაწესება. მოკლედ საინტერესო კვირა გვაქვს. ხო, შემოტრიალება ამ თემაზეც ბევრი იყო, დამცდელობა რუსეთის მთავრობისა, თუმცა უდაოდ საინტერესოა და ამ ფონზე მით უმეტეს, რომ 12 მაისს ტრამპის მიერ დაწესებული ვადა იწურება, როცა ის გაიყვანს ამერიკას ირანის ბირთვული შეთანხმების საერთო სამოქმედო გეგმიდან, თუ კი არ შესრულდება ბირთვული შეთანხმების, აქაც ხალხნო 4 პუნქტიანი წინაპირობა. ამ მოქმედების საპასუხო ნაბიჯებს ევროპელებიც გვიანონსებენ. მოკლედ, ამერიკა, ევროპა, მთელი მსოფლიო და რა თქმა უნდა სამეზობლო, ვინ თუ არა. ალექსი პეტრიაშვილი, ბუკა პეტრიაშვილი, რომელიც არის ჩვენთან ერთად. საქმიანი დილის თანაწამყვანი და ცხადია ზაზა აბაშიძე, ასევე საქმიანი დილის თანაწამყვანი თავისი უსაყვარლესი საერთაშორისო თემებით. გამორჩეულად უყვარს ეს თემატიკა და ჩართულიც არის და მე მიხარია. და იმ პირობებში, როდესაც დღეს სპორტი გამომეცალა ხელიდან, გამოდის რომ მარტო აქ უნდა კონცენტრირდეს შესაძლოა. დილამშვიდობით, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. სანამ დაიწყება
ბუკა პეტრიაშვილის ბლოგები, რომელიც განსხვავებული იქნება ამ ფორმატიდან, ჩვენ ვხურდებით სხვადასხვა თემებთან დაკავშირებით, ესე გადავწყვიტეთ. მოკლედ ამერიკაში ევროპული ლიდერების, არ ვიცი, დერბია თუ რა არის, მთელი კვირეულია ბუკა. ანუ მერკელიც ჩადის. კი. ყველა თანაუგზნობ 2 ცეცხლს თუ 3 ცეცხლს თუ 4 ცეცხლს შუა. ხო, ძალიან საინტერესოდ განვითარდა ვაშინგტონში მაკრონის ვიზიტი. უმნიშვნელოვანესი არის რა განცხადებები გააკეთა საფრანგეთის პრეზიდენტმა მდე და ვაშინგტონში ჩასვლისას მან ასევე განცხადებები გააკეთა რამდენად მნიშვნელოვანია შეთანხმების შენარჩუნება, ხოლო მანამდე კი პირდაპირ თქვა რომ არ არსებობს plan B, ანუ მე არ მაქვს მეორე ალტერნატივა ამ სპირტული შეთანხმების, ეს შეთანხმება უნდა შენარჩუნდეს. შესაბამისად, ყველა მოლოდინის რეჟიმში იყო და აკვირდებოდა როგორ წარიმართებოდა ეს მოლაპარაკებები, თუმცა აქაც უნდა ითქვას, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა თავის უკვე ყველასთვის კარგად ნაცნობი სიხისტის დემონსტრირება მოახდინა და პრესკონფერენციაზე ეს იყო მაკრონი, რომელმაც გაახმიანა და მანამდე არაერთი მედია საშუალება, ანუ მედია შესაძლებლობა მიცეს, სადაც ტრამპამ უკვე ორმხრივ გაფართოებულ შეხვედრაზეც ისაუბრა აქტუალურ თემებზე, ხაზი გაუსარო ისაუბრეს ირანზე, სირიაზე და ასე შემდეგ, მაგრამ შემაჯამებელ პრესკონფერენციაზე თავად მაკრონს გაახმიანებინა, რომ მათ სურთ ირანთან დაკავშირებული ახალი შეთანხმების მიღწევა და ამ შეთანხმებების ნაწილი უნდა იყოს ირანის აქტივობა ამ ფორმულირებით შემოიფარგლების სირიაში, ერაყში, იემენში და ასე შემდეგ და სხვა მიმართულებებით, სხვა ტიპის შეიარაღებები, რომელიც არ არის შესული ამ ბირთვულ შეთანხმებაში, ძალიან ნიშანდობლივი იყო, რომ ტრამპის ბიზნესმენური წარსული ახაც წარმოჩინდა, გამოჩნდა, რომ 150 მილიარდი დოლარიო და მილიარდი და 800 მილიონი, 1.8 მილიარდი დოლარი ქეშით, ნაღდი ფულით გაატანეს ირანელებს და ვერ მიაღწიეს წინა ადმინისტრაციაში და წინა პრეზიდენტებმა და მთავრობებმა იმ საჭირო შეთანხმებას, რაც სიმშვიდეს მოგცემდა. ეს result oriented შეიძლება ითქვას. ტრამპი არ მოიწვევს. ხო, ამას ტრამპი არ მოიწვევს, მისთვის წარმოუდგენელი იყო ალბათ ასეთი ციფრების ესე წყალში გადაყრა, მხოლოდ იმით შემოფარგლა, რაც არის. საინტერესოა, რომ ჯერ ოფიციალური თეირანის რეაქცია მიუხედავად იმისა, რომ მანამდე ასევე იყო საკმაოდ ხმამაღალი განცხადებები, რომ ჩვენ შევატრიალებთ უკან ბირთვულ პროგრამას, ჩვენ შევცვლით საერთაშორისო სავალუტო, ესე ვთქვათ, ჩვენი გაცვლის კურსს და ოპერაციები განხორციელდება უკვე ევროთი, დოლარის მაგივრად იყო ასეთი განცხადებები, თუმცა მოლოდინი არ არის ისეთი, რომ ტრამპი აქაც ვერ მიაღწევს კონკრეტულ პროგრესს, იმიტომ რომ აი მაკრონის ესე ვთქვათ გაიცვალა ამ უძველეს მოკავშირეს სტრატეგიული მოკავშირე იყო ბევრი ესე ვთქვათ ქიმია დემონსტრირებული რაღაცა იჯაქსეც რაღაც ძალიან ბევრ შეხებას აფიქსირებს საერთაშორისო მედიაც და ექსპერტებიც შედეგი საბოლოო ჯამში უნდა ერთმნიშვნელოვნად აღინიშნოს, რომ ვაშინგტონის და დონალდ ტრამპის სასარგებლოდ არის ერთი რაც თამამად შეუძლია ვთქვათ სახლში ჩაიტანოს საფრანგეთის პრეზიდენტმა არის რომ სირიაში გარკვეული ვადით დარჩება ამერიკის შეერთებული შტატების მაგაზეც გააკეთა განცხადება ტრამპმა, რომ უკან უნდა დაბრუნება იმ ჯარისკაცების, ვინც ასე ვთქვათ, სირიაში არიან. აი ამაზე სირიაზე რამე ახალი ხო არ იყო ამ ნაწილში, აი ამ ბუში ამ სირიაზე იყო რამდენიმე მნიშვნელოვანი ახალი დეტალი იმავე ირანთან მიმართებაში ასევე მაკრონის მიერ გაჟღერდა ეს რომ
სირიის საკითხის გარეშე ირანთან შეთანხმება არ და ვერ შედგება. ერთი, მეორე იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ისევ გაამახვილა ყურადღება, რომ რეგიონის ყველაზე მდიდარმა სახელმწიფოებმა უნდა აიღონ თავის თავზე პასუხისმგებლობა. ამერიკის შეერთებული შტატები აღარ აპირებს ყველაფერში ფულის გადახდას და მე ზუსტად დღეს ნახე საუდის არაბეთმა უკვე მოუწოდა ყატარს რომ ჩაერთოს სამხედრო ოპერაციაში ადგილზე სირიაში და ასევე განიხილება სირიის რეკონსტრუქციაში ესე ვთქვათ ნავთობით და გაზით მდიდარი ამ სამყაროს ძლიერი ქვეყნისა ესე ვთქვათ ჩართულობა აქტიური. ასე რომ შედეგები მნიშვნელოვნად უნდა ითქვას, რომ სკეპტიკოსებიც და კრიტიკოსებიც არიან რეალურად ამ შედეგის მომსწრე, შემხედარე, რომ ტრამპი ამის პარალელურად თუ ნებას მომცემთ, ამის პარალელურად წინა შესაძლებლობის დროსაც ვისაუბრე, ერთ-ერთ მედია შესაძლებლობის დროს ტრამპმა გაახმიანა, რომ ჩინეთის თხოვნის საფუძველზე, წინა კვირას ჩამოსული ჩინური დელეგაციის თხოვნის საფუძველზე, ამერიკის ფინანსთა მინისტრი მნუჩენი ჩავა ჩინეთში და სხვა რამდენიმე დელეგაციის წევრთან ერთად და ამ ტარიფებთან დაკავშირებით ისაუბრებს. მან ისევ ბევრი სასიკეთო სიტყვები თქვა ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის მისამართი და თქვა, რომ ასევე ხაზი გაუსვა, რომ სი ძინპინმა განაცხადა, რომ ის ღია მზად არის, რომ გახსნას ბაზრები და ღია მოლაპარაკებებისთვის. ამის პარალელურად მიმდინარეობს და აქვე განაცხადა მან, რომ ჩრდილოეთ კორეასთან ისე როგორც არასდროს ახლოს არიან რეალურად მოლაპარაკებასთან და შეთანხმებასთან და ზუსტად იმ დღეს, როდესაც აქტივში უთulis ეგა და ზუსტად იმ დღეს, როდესაც მერკელი ჩადის ვაშინგტონში, სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეის უმაღლესი დონის სამიტი გაიმართება და ჩრდილო კორეაზე პრინციპში ტვიტერზეც გაილანცხა ცოტა ტრამპი აქამდე წინა ადმინისტრაციებს უნდა იქნათ, რაც მე გავაკეთე, რაც ნიშნის მოგებით მიაძახა. კიდე ერთი პრინციპში ამ მაკრონის და ტრამპის ამბავში საინტერესო იყო იერუსალიმის საკითხი, ასევე კლიმატის ნაწილი, რომელზეც ფიქრობდნენ, რომ ამენთან ერთგვარი დაძაბულობის საკითხი იქნება და მგონი ამან მეტნაკლებად მშვიდად ჩაიარა. პარიზის კლიმატის ამ ხელშეკრულებიდან გამოსვლა ტრამპის და ამ მთელი ამ პროცესებიდან რაღაც ნაკლები ყურადღება დაეთმო ყოველ შემთხვევაში მედიაში. რუმინეთმა იერუსალიმში გადაიტანა თავისი საელჩო. ანუ სამი დღის წინ, თამაც გამოკვირვა, ანუ რუმინეთმა რატო იმას ქნა, რა ხდება, თამას ცალკე დაუთმოთ მე. ხო, არ ვიცი, ეს ცალკე რანაბიჯი იყო ექსპლორაციის ის არის და ცალკე თუმცა ეს არის ძალიან გრძნობიარე საკითხი, ერთ მნიშვნელოვნად ყველასთვის გრძნობიარე საკითხი, რაც შეეხება ევროკავშირთან სავაჭრო ურთიერთობებს, რაც შეეხება ისევ საერთაშორისო ვაჭრობას და ტარიფებს. მე ვარაუდობ, არ მაქვს ახლა ბუნებრივია პირველ წყაროებიდან ინფორმაცია, მაგრამ შესაძლებელია, რომ გარკვეული კომპრომისების მიღწევა მოხდეს, თუ კი მოხდება ირანზე იმ გზით სვლა, რაც მისაღებია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ უკვე, რომ გარკვეული შეღავათები ვადების თვალსაზრისით, გარკვეული შეღავათები დააწესა ამერიკის შეერთებულ შტატებმა ფოლადთან და ალუმინთან მიმართებაში, იმიტომ რომ ბაზრები შეყანყალდა, შეერყა, გაიქცა, მერე ქვემოთ ჩამოიწია და შესაბამისად ესე მარტივი არ არის მსხვილი მწარმოებლების, მიმწოდებლების პრობლემები რეალურად მართლაც არსებობს, უბრალოდ ტრამპის მხრიდან ყოველთვის ხაზგასმა ხდება, რომ ევროკავშირთან ვაჭრობის თვალსაზრისით, ჩინეთთან ვაჭრობის თვალსაზრისით სავაჭრო ბალანსი უარყოფითია და უსამართლო ამერიკის შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, შესაბამისად ის აუცილებლად მიიღებს ზომებს იმასთან დაკავშირებით, რომ შემოაბრუნოს ეს მის სასარგებლოდ. ამოთხშავაც ველოდი ბუკასთან შეხვედრა ზაზა კიდევ ერთი მიზეზით. ტრამპმა გადადო სანქციების
მორიგი თემა. აი ამან რაღაცნაირად მინდა ბუკა ანალიტიკა რა მიზეზი იყო. იმავდროულად ახსენე ალუმინის და ფოლადის თემა. ფაქტია რომ მან შეარბილა ბატონო არ ვიცი ხა ვისაუდებიან, მაგრამ ფაქტია რომ მან შეარბილა იგივე რუსალთან მიმართებაშიც. ამერიკის სავაჭრო დეპარტამენტმა გადადო მათ მიმართ და ეს იყო მნიშვნელოვანი გზავნილი ბაზრისთვის და რუსალის აქციები თითქმის 40%-ით არის მომატებული. იმის ფონზე რომ პუტინმა თავრობამ გამოაცხადა რომ თუ რაღაცა ნაციონალიზაციას გავაკეთებთ რუსალის ფაქტია ბევრი მომენტი იყო, მაგრამ თავარი კითხვა მაინც არის რომ რასელოდება, ანუ ტესტირებას გადის მორიგი სანქციების რეჟიმი თუ აი შენი დაკვირვებით რა არის რეალურად დასთან გვაქვს. წინასწარი მოლოდინები იყო რომ დარწმუნებული ვარ რომ ეს საკითხი განხილულიც იყო რუსეთის თემა ერთადერთხელ შეეხო ტრამპი ამ მედიას შესაძლებლობების დროს ეს იყო მანწუხარება გამოთქვა რომ ირანთან ერთად რუსეთიც სულ უფრო და უფრო მეტად ეხვევა ამ სირიის ესე ვთქვათ არასწორ მხარეს მანიპულირების პროცესში. მაგრამ დიახ იყო ეს რომ პირობა აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს რომ თუ დერიპასკა ვარ სიტყვის მართლობაზე მაშინ შესაძლებელია რომ ეს სანქციების საკითხი გადაიხედოს მათ მიცეს ასევე ვადა ამ სანქციების ამოქმედების და გადაწყვეტილებების მიღების რუსეთთან მიმართებაში მას აქვს რეალურად მართლაც სხვა ესე ვთქვათ მექანიზმები და სტილი შერჩეული დიდი შვიდეულის საგარეო საქმეთა მინისტრებმა გუშინ წინ დააფიქსირეს რომ ისინი მზად არიან ამ სანქციების კიდევ უფრო მეტად გამკაცრებისთვის და ახალი სანქციებისთვის თუმცა უშუალოდ თვითონ დონალდ ტრამპი მაინც ცდილობს რომ ეს ესე ვთქვათ კარდი ეს ბერკეტი შეინარჩუნოს და აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი და განსაზღვრელი ყველაზე დიდი მსხვილი მოთამაშეები მიუხედავად იმისა რომ რუსეთის მხრიდან გვესმის ამბიციები დემონსტრირება ხდება სარაკეტო შესაძლებლობების და ასე შემდეგ ყველაზე მსხვილი მოთამაშეები დღესდღეობით არიან ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი და ევროკავშირი მთლიანობაში მაგრამ საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკაში ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი ყველა მსჯელობს იმაზე, რომ დიდ სურათში თუ ძალიან მოუჭერს მარკუჟებს ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთს შესაძლებელია რომ ხელი კრას და უბიძგოს ჩინეთისკენ რისი სურვილიც არც დონალდ ტრამპის ადმინისტრაციას და არც წინას და შემდგომ ადმინისტრაციებსაც დარწმუნებული ვარ არ ეკნებათ ცნობილი ზბიგნევ ჟეჟინსკი ყოველთვის ამბობდა რომ რუსეთს სხვა გამოსავალი არ ეკნება ვერ ჩავარდება ის გაცილებით უფრო ვასალურ მდგომარეობაში ჩინეთთან მიმართებაში და ის მაინც საბოლოო ჯამში დანებდება საერთაშორისო დასავლურ დემოკრატიულ სტანდარტებს. ამიტომ ეს ყველაფერი არის ტექნიკები ტრამპს აქვს ერთი მაგარი იარაღი თავისუფლება იმაში ჩვენ დიპლომატებს პოლიტიკოსებს საერთაშორისო ესე ვთქვათ დიპლომატიაში ჩართულებისთვის ყველა შეფასებას ყველა წარმოთქმულ სიტყვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ბუნებრივია ქვეყანასაც გააჩნია რა თქმა უნდა მაგრამ ტრამპი აძლევს თავის თავს იმის უფლებას რომ ერთი თვის უკან, ორი თვის უკან ჩრდილოეთ კორეის ლიდერის მიმართ ეპითეტები შეიცვალოს და მას მიმართოს როგორც honorable, ძალიან საპატივცემულო, ღირსეული ნაბიჯები გადადგა, თუ ის ამ შედეგს ხედავს კონკრეტულად და უკვე ვარი თქვა ბირთვულ ტესტირებაზე, მაგრამ საბოლოო შედეგი ტრამპისთვის არის, რომ საერთოდ ვარი თქვას ბირთვული არაღზე ის თავისუფალია, ის არ ნერვიულობს ამაზე, როგორ შეაფასებენ შემდგომში სხვადასხვა ტელევიზიების ან ქართულ ფეისბუქზე. და მით უმეტეს ქართულ ფეისბუქში არ განისტის ნამდვილად არგანისტის როგორ შეაფასებენ გიორგის პრაგმატული პოლიტიკის წელი არის. ფოტოებს და ასეთებს ოჯახის წევრებს
არ ვეხებით Facebook-ისთვის მიგვინდია სოციალურ ქსელში დანარჩენი ყველაფერი. პრინციპში ტრამპის იმ ტვიტმა გამოიწვია ის ქართულ Facebook-ზე და ზოგადად აი ექსპერტები და ის ვინც არ არის მეტნაკლებად შორიდან ჩართული და აი რუსებს დაიტაკება იმის გახსნილი ხვლით და მორჩება ყველაფერი არადან რაღაც ის პრაგმატული პოლიტიკის ნაწილია მართლაც და ესე მარტივად არ ხდება რაღაც თუნდაც მან საინტერესო იყო რომ მეორე ტვიტი მე არავის აღარ წაუკითხავს რომ იქ სირიის დაბომბვას ესე და ხელაღებით არ აპირებდა შესაბამისად რაღაც გონი ეს რაღაც შეთანხმებული პოლიტიკის ნაწილია მართლაც და კაი ძალიან საინტერესო არის ხოლმე ტექნოლოგიები აზრის შემოტრიალების იმიტომ რომ მაგ ტვიტების მოწოდება ხდებოდა პირიქით რომ ჯერის თქვა რბილი ფორმულირება გააკეთა და მე შემდგომ ტვიტში დაწერა რომ აი მზად არის რომ გადაუვაროს და ცეცხლის ალში გახვიოს ახალი და ჭკვიანი რაკეტები ხო ახალი და ჭკვიანი რაკეტები ყველა ნურავის ხელები ნუ გავებაც ყველა მოусმინეთ და თან ძალიან ხშირად გარანტირებულად 4 შაბათობით მაგრამ მაინც მუდმივად ჩვენთან ერთად ლუკა პეტრიაშვილს მადლობა მას რომ იყო ჩვენთან ერთად ეხლა გაგრძელდება მისი შუთინგი კიდევ იმიტომ რომ ამზადებთ რაღაცა სხვა ვიდეო ჩანახატებს და ვართ ერთ ამბავში ლუკას ბლოგებს ძალიან მალე ნახავთ უკვე Forbes-ს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია რომ მთელი ეს ასე ვთქვათ ნარატივი ფეჭტური ვერსიაც იყოს და რაც თავარია სულ მალე რამდენიმე წუთში BMG უკვე ატვირთავს ამ რუბრიკის ასე ვთქვათ ვიდეო ვერსიას ჩვენს ვებზე და სოციალურ ქსელში. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ გავალთ ახლა რეკლამაზე და თურქული ავიაკომპანია ატლასგლობალის გარშემო არსებულ თემებს დაუბრუნდებით სულ მალე მის კომერციულ დირექტორთან თამუნა თანდაშვილთან ერთად. თურქული ავიაკომპანია ატლასგლობალი საქართველოსთან რეგულარულ ფრენებს წყვეტს. ავიაკომპანიამ ბიზნეს მოდელი შეცვალა და ეს ცვლილება საქართველოს მსგავსად შეეხო სხვა ქვეყნებსაც. რატომ გადაწყვიტა კომპანიამ სტრატეგიის ცვლილება და იქნება თუ არა ეჭირადი სეზონური ფრენები საქართველოსთან ამ ზაფხულს, რომელიც ჯერ დანიშნული არ არის, ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. თამუნა თანდაშვილს მასპინძლობთ ატლასგლობალ საქართველოს კომერციულ დირექტორს. თამუნა მოგესალმებით. მადლობა სტუმრისთვის. როგორ ბრძანდებით, როგორ გნობთ თავს? ჩვეულებრივად თავად. კარგად, რა ვიცი, საქმიანად. და მიხარია რომ თქვენც ჩვენთან ერთად საქმიანად ხართ და იქნებით მუდმივად. უკვე წლებია. წლებია და ესე გაგრძელდება თამუნა. რა გადაწყვეტილება იქნა მიღებული სათაო ოფისში? მოდი ამით დავიწყოთ და შემდგომ უკვე დაუბრუნდეთ თქვენს ოფისს, ქართულ ოფისს და როგორ აისახება ბიზნეს მოდელის ეს ფერისცვალება უკვე ქართულ ატლასგლობალზე. მე მიხარია რომ პირველი ზუსტად ის არხია, რომელიც რეგულარულად ინტერესდება საავიაციო ბაზრით. ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ატლასგლობალის ოპერირების შესახებ, ასევე ტურისტული ბაზრების, საავიაციო ბაზრების განვითარების შესახებ და მიხარია რომ ესეთ ინტერესი იწვევს ნებისმიერი საერთაშორისო ავიაკომპანიის შემოსვლა ქართულ ბაზარზე და ასევე თქვათ ფრენებთან დაკავშირებული ცვლილებების განხორციელება. რომ დაუბრუნდეთ თემას, ატლასგლობალი როგორც 2013 წლიდან რეგულარულ რეისებს ახორციელებდა თბილისიდან სტამბულის მიმართულებით. უკვე 2014 წლიდან გაიზარდა ფრენების მიმართულება სტამბულიდან ევროპის მიმართულებით. როდესაც დავიწყეთ თავდაპირველად 6 მიმართულებით ახორციელებდა საერთაშორისოთი 2018 წლის ამ პერიოდამდე კი დაახლოებით 55 მიმართულებით გაიზარდა ფრენების რაოდენობა. მნიშვნელოვანია რომ საავიაციო ბაზარზე დინამიური ცვლილებები ხდება პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაციის ფონზე. ავიაკომპანიები იღებენ გადაწყვეტილებას შევიდნენ ბაზრებზე, როდესაც აქტიური ტურისტული თუ ბიზნეს მიმართულებები რამოდენიმე ქვეყანას ერთმანეთთან აკავშირებს და შესაბამისად ხდება პერიოდულად გადაწყვეტილებების გადახედვა, ბიზნეს გეგმის ცვლილება, აი მომხდარი ცვლილებების ფონზე. ზოგადად საერთაშორისო ავიაკომპანიები საქმიანობის ორ მიმართულებას ახორციელებენ: რეგულარულ რეისებს და ჩარტერულ რეისებს. რეგულარული რეისების განხორციელებისას მნიშვნელოვანია მუდმივად იყოს დატვირთული 40-50% მაინც ვთქვათ ერთი მიმართულება მეორე მიმართულებასთან და არ იყოს მხოლოდ სეზონური ეს ტრაფიკი. ჩარტერული რეისების მხრივ მნიშვნელოვანია დიდი ბაზრების ერთმანეთთან დაკავშირება. წელს ავიაკომპანიამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ
ზრდადი ტურისტული ნაკადების მისაღებად მნიშვნელოვანია მეტი ჩარტერული რეისი განხორციელდეს, მოთხოვნა 1 წლით ადრე ხდება ხოლმე შეთანხმება ავიაკომპანიასა და ვთქვათ დიდ ტუროპერატორებს შორის, რატომ იყო რომ ხშირად საუბრობდით, რომ მნიშვნელოვანია საქართველოში არსებობდნენ დიდი საერთაშორისო ტუროპერატორები, რომლებიც ავიაკომპანიებს უკვე თავენ ჩარტერული რეისების განხორციელებას და შესაბამისად რამოდენიმე წლით ადრე შეიძლება უკვე განრიგში ქვეყანა ჩართონ და ამან გაზარდოს ტურისტული პოტენციალი. საქართველოს შემთხვევაში 3-4 წლის განმავლობაში ვნახეთ, რომ ძალიან დიდი ცვლილებები მოხდა. 5-ზე მეტი საერთაშორისო ავიაკომპანია, რომელიც ერთ წელიწადში შემოდის ბაზარზე, ეს უკვე ქვეყანას აპოზიციონირებს როგორც სტრატეგიულად მნიშვნელოვანს. თუმცა გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჩვენი მოსახლეობის რაოდენობა 4 მილიონზე მეტი არ არის. საერთაშორისო, ვთქვათ, მიმართულებების ერთმანეთთან დასაკავშირებლად ხშირად ციფრები ყველაზე მნიშვნელოვანი ხდება ხოლმე. ამიტომ წელს აი ამ ზრდადი ტენდენციების ფონზე ატლასგლობალმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ დროებით რამოდენიმე მიმართულებით ეს იყო ციურიხი, კოპენჰაგენი, სტოკჰოლმი, ჰამბურგი, ევროპის ისეთი მნიშვნელოვანი მიმართულებები, სტრატეგიული, სადაც არა მხოლოდ ვთქვათ სეგმენტური ტურისტული ბაზრები უკავშირდებოდნენ ერთმანეთს, არამედ რეგულარული რეისების განხორციელება ვთქვათ ევროპის ამ მიმართულებებით ყველა დიდი ავიაკომპანიის სტრატეგიული გეგმა უნდა იყოს. წელს იქნება თუ არა ჩარტერები საქართველოსთან და არის თუ არა უკვე დაგეგმილი. ჩვენ რაც ვიცით, არ არის ჯერ დაგეგმილი და ამ ხრივ რა სიტუაცია უკვე შენახსენეთ წელს რამდენჯერმე. ეს ერთწლიანი ვთქვათ გეგმა არის კომპანიის, რომ რეგულარული რეისები ჩაიხსნას თუ მომავალშიც შეიძლება გაგრძელდეს ასე. იცით სიტუაცია ესეთია, როგორც იცით, თურქეთში იხსნება ახალი აეროპორტი და ცნობა ამის შესახებ მიიღო საქართველოს ოფისმაც, რომ რეგულარული რეისები წყდება ახალი აეროპორტის გახსნამდე. თვითონ თურქულ ბაზარზეც ცვლილებებია და საერთოდ საავიაციო მიმართულებით ბოლო 2 წლის განმავლობაში მკვეთრად გამოისახა დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიების აქტუალობა. გამომდინარე იქიდან, რომ ფასი სენსიტიური არის არა მარტო აზიური ქვეყნებისთვის, არამედ ევროპული ქვეყნებისთვის. განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც მგზავრი უპირატესობას უკვე დაბალ ფასს ანიჭებს კომფორტულ მგზავრობასთან მიმართებაში და ციფრული გაციფრულებული ბიზნესი ავიაციის სექტორში ეს სწრაფად არ მოხდა. ამას დაჭირდა დრო და შეიცვალა ინდუსტრია. ინდუსტრიაში ახალი მოთამაშე, როგორც პლატფორმები, ინტერნეტ პლატფორმები გამოჩნდნენ. ჩვენ ხშირად გვესმის იგივე ტურისტული კომპანიებისგან ჩივილი, რომ რატომ არის ინტერნეტში უფრო იაფი და ხელმისაწვდომი ტარიფები და ტურისტული სააგენტოების როლი უკვე თქვათ მგზავრების ცხოვრებაში ისეთი დიდი აღარ არის. შესაბამისად, მათი ბიზნეს ინტერესიც იცვლება. თუმცა დიდი პლატფორმების მიღმაც ისევ ტურისტული კომპანიები დგანან, მხოლოდ სახე შეცვლილი ფორმატით. აი ამ ტენდენციებს უნდა აუწყოს ფეხი ისეთმა ბაზრებმა, როგორიც საქართველოა. გასაგებია, რომ შემომავალი. იცით რა არის? ციფრები ცხადყოფს, რომ შემომავალი ტურიზმი იზრდება, გამავალი გააქტიურდა ვიზა ლიბერალიზაციის ფონზე, იგივე ატლასის მაგალითი რომ მოგიყვანოთ, თქვათ 2013 წლიდან, თავდაპირველად ბაზრის 7% ეკავა ატლასგლობალს და ბაზარი შემდგომ ისე გაიზარდა, რომ 2018-ში 2-1% იყო უკვე, მაგრამ ეს განაპირობა უფრო მეტი კომპანია შემოვიდა, კიდევ უფრო მეტი მიმართულება მნიშვნელოვანია, როცა ფასი უნდა აღვნიშნოთ, რომ ატლასგლობალის, თქვათ, სხვა კომპანიებთან შედარებით, რომლებიც იგივე მიმართულებით ახორციელებდნენ ფრენებს, შედარებით დაბალი იყო. დაბალბიუჯეტიანად ითვლებოდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტისათვის. რას შეცვლის მისი მუდმივი რეისების ჩახსნა ამ შემთხვევაში თურქეთის მიმართულებით? ანუ აღარ რჩება ფაქტობრივად დღეს არსებული მონაცემებით ასეთი დაბალი ტარიფით ფრენის შესაძლებლობა იგივე სტამბულის მიმართულებით. თავდაპირველად როცა შემოვედით ბაზარზე 2013 წელს და ბოლო რეისის განხორციელებამდე სისტემაში იყო აქტუალური ტარიფი 90 ევროდან თბილისი-სტამბული-თბილისის მიმართულებით. ეს იყო ის ბიზნეს მოდელი, რომელიც ქართულ ბაზარზე იყო მორგებული, აბსოლუტურად კარგად აითვისა ბაზარი და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა თბილისი-სტამბულის მიმართულებით იმ ბიზნეს სექტორისთვის, რომელიც ყოველდღიურად, თქვათ, სავაჭრო ურთიერთობებს ამყარებს თურქეთის მიმართულებით. თავდაპირველად 40% ფაქტობრივად ამ სეგმენტს
ეკავა შემდეგ უკვე ნელ-ნელა აქტივობებით და სწორედ იმ გათვლით რომ ჩვენ ტარიფი არ გაგვიზრდია, საფასო პოლიტიკა არ შევცვალეთ გამომდინარე ბაზრის მოთხოვნიდან. ეს მნიშვნელოვანია ქართველი მგზავრებისთვის და ამიტომაც ატლასგლობალი მიიღო ქართულმა ბაზარმა შემიძლია ვთქვა რომ წარმოქმნილი ფორმით იქნება უკვე მისი ბიზნეს მოდელი წარმოდგენილი. აი ამ მოდელის ქართული ბაზრისთვის წარმატებას რამდენად პროგნოზირებთ, ან რა ვთქვათ მონაცემები გაქვთ დღეს რომ ვთქვათ რომ აი ერთ წელიწადში იგივე ვთქვათ რაოდენობის მგზავრის გადაყვანას ან იგივე შემოსავლის მიღებას შეძლებს კომპანიის საქართველოს ოფისი შეცვლილი სტრატეგიიდან გამომდინარე. ძალიან მნიშვნელოვანია რომ არა მარტო თბილისიდან სტამბოლის მიმართულებით გაგვეაქტიურებინა ეს ვთქვათ ატლასგლობალის ფრენები, არამედ სხვადასხვა ბაზრები დაგვეინტერესებინა საქართველოში და როგორც იცით ინტენსიურად მუშაობდით ევროპის ბაზარზე და თურქულ ბაზარზე. ამ ეტაპზე აი ეს მოლაპარაკებები, აქტივობები ტუროპერატორებთან შეხვედრები, ტურისტულ სააგენტოებთან კომუნიკაციის დამყარება ნელ-ნელა ნამდვილად გამოიღო შედეგი და თურქეთიდან აქტიურად დაიწყეს ტურისტულმა კომპანიებმა საქართველოში შემოსვლა. მთელი ამ 4 წლიანი მუშაობის ფონზე 2 დიდი თურქული ტუროპერატორი უკვე საქართველოში შემოდის, რაც იმას ნიშნავს, რომ ტრაფიკი არა მარტო თბილისიდან სტამბოლის მიმართულებით, არამედ სტამბოლიდან თბილისის მიმართულებით გაიზრდება. მნიშვნელოვანია, რომ ესეთი დიდი მეზობელი ყავს და ტურისტული მიზნით საქართველოში არ შემოდის ისეთი დიდი რაოდენობა, როგორი ათვისების პოტენციალიც გვაქვს. 2 საათიანი ფრენა, უვიზო მიმოსვლა, პირადობის მოწმობით შეუძლია თურქეთის მოქალაქეებს საქართველოში ჩამოსვლა, როგორც იცით, თუმცა საქართველოს კონკურენციას უწევს მათ შიდა მიმართულებებს, რომლის აქტიურ განვითარებასაც თურქული ბაზარი ცდილობს. აქედან გამომდინარე, მეტი ძალისხმევა გმართებს 4 წელი დასჭირდა, რომ საბოლოოდ შემოსულიყო ქართულ ბაზარზე თურქული ტუროპერატორი და წარმომადგენლობა საქართველოში გაიხსნა. ამის შესახებ დაახლოებით 1 თვეში უკვე დავაანონსებთ და მიხარია რომ ევროპისთვის საქართველოს გახდა საინტერესო მიმართულება, სწორედ ვთქვათ ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად განხორციელებული ერთობლივი ღონისძიებებით, საელჩოებთან გაფორმებული მემორანდუმების და მათთან ერთად გააქტიურებული ბაზრების თანახმად. ეს ყველაფერი თანდათანობით გამოიღებს შედეგს და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ არა მარტო ატლასგლობალი, არამედ სხვა საერთაშორისო ავიაკომპანიები, რომლისთვისაც საქართველოს უკვე შესამჩნევი და სასურველი მიმართულება გახდება, ჩარტერული რეისებითაც განხორციელდება ფრენები და რეგულარული რეისები და ეს ბაზრისთვის დიდი მნიშვნელობა აქვს. რამდენი რეისი შეიძლება ჩარტერი შესრულდეს? თავად ატლასგლობალი გეგმავს რუსეთსა და თურქეთს შორის ჩარტერული დიდი რაოდენობით რეისების განხორციელებას. 12 თვითმფრინავი სწორედ ჩარტერულ რეისებს მოიმსახურება. 12 თვითმფრინავი ეს ძალიან დიდი ციფრია იმ ჩარტერული პოტენციალის ასათვისებლად, რომელიც ამ 2 ქვეყანას შორის არის. 2018 წლის ოქტომბრის შემდეგ უკვე ახალი გეგმა დგება ზამთრის სეზონის, სადაც გათვალისწინებული იქნება საქართველოში მიმდინარე პროცესები, როგორც ეკონომიკური, ასევე პოლიტიკური და ტურისტული ბაზრის კუთხით და საუბარია უკვე არა მხოლოდ ერთი მიმართულებით დატვირთულობაზე, არამედ ორივე მიმართულებით. ჩვენ თუ შევძლებთ, რომ უფრო მეტად გავააქტიუროთ ტურისტული პოტენციალი, ისე როგორც საქმიანი ტურიზმი, ასევე თქვათ აღმოვაჩინოთ ახალი მიმართულებები, რომელსაც დავტვირთავთ, მაშინ შესაძლებელია, რომ იგივე ჩარტერული რეისებით ატლასგლობალმა კვლავ განახორციელოს ფრენები. ყოველ შემთხვევაში 2013 წლიდან 2018 წლამდე ყოველწლიურად 20-დან 23%-მდე ზრდა შეინიშნებოდა. 2017 წელს ფაქტობრივად 80,000-ზე მეტი მგზავრი იქნა ატლასგლობალით როგორც სტამბოლში, ასევე სხვა საერთაშორისო მიმართულებებით გადაყვანილი და ის, რომ ქართველებს მოეწონათ ატლასგლობალის ბიზნეს მოდელი, შეღავათიანი ტარიფი, სრული სერვისი, ვთქვათ, ბარგი 30 კილოგრამი, კვება ბილეთის ღირებულებაში შემავალი, ადგილების არჩევის თავისუფლება და ის, რომ ქართულ ენაზე მოლაპარაკე ავიაკომპანია გემსახურება, ეს ბიზნეს მოდელი სხვა ავიაკომპანიებისთვისაც გასათვალისწინებელია. რეზუმირებისთვის, ჩვენ თამუნათანდაშულთან, რომელიც ჩვენი ხშირი რესპონდენტი მომავალშიც უნდა იყოს, გვაქვს ურთიერთობა ატლასგლობალ ჯორჯიასთან და მის კომერციულ დირექტორთან ერთი თვის მერეზე.
ერთი თვის შემდეგ მე მიხარია რომ ჩარტერ მოდელის ფარგლებში ან ის ტუროპერატორების თემა რაც ახსენეთ. ტუროპერატორების თემა ნამდვილად აქტუალურია, უკვე აქტიური მუშაობა რამოდენიმე წლის წინ დაიწყო და უკვე საფინალო პოზიციაზეა. თუმცა ხშირად ხუმრობთ ხოლმე რომ ატლასგლობალში 33 წითელი კაბაში ვიცი, ყველგან წითელი კაბით პოზიციონირებდი, ეს წითელი კაბები უქმად არ დარჩება და სულ მალე ის დაგროვილი გამოცდილება, ის კონტაქტები, რომლებიც აი ამ წლების განმავლობაში დავამყარეთ და მნიშვნელოვანია ქართული ბაზრისთვის, ვფიქრობ, რომ მიხილავთ სხვა ავიაკომპანიაში უკვე ქართული საქმის საკეთებლად. მე თვითონ შემიძლია რომ ჩვენ დღევანდელი სტუმარი უახლოესი აი ამ ერთი თვის განმავლობაში ეჭვი მაქვს კიდევ ხშირი სტუმარი იქნება როგორც ჩვენი საქმიანი გადაცემების, ასევე დიდი სიამოვნებით დავაანონსებთ თქვენს ეთერში სიახლეებს. იყო დღევანდელი მისი სტატუსი ატლასგლობალ ჯორჯიას კომერციული დირექტორი დამუნა თანდაშილი სტუმრობდა მადლობა. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ყველა იმ გზავს, რომელსაც ერთხელ მაინც ატლასგლობალით მოგზაურია. მადლობა სტუმრობისათვის. ჩვენ კი საქმიანი დღეს კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თემით გავაგზავნოთ. აქაც პრინციპში ტარიფებზე ვისაუბრებთ, თუმცა ჰაერიდან მიწაზე ვინაცვლებთ. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში საწვავის ფასი ზოგიერთ ბრენდულ სადგურზე 2 თეთრით, არაბრენდულზე კი 5 თეთრით არის გაზრდილი. რა მიქონია გავლენა ფასმდგენელის ორი ძირითადი მახასიათებლიდან ამ შემთხვევაში ზრდის სასარგებლოდ? ელენე გოგბერაშვილმა მოიკითხა კერძო სექტორის პასუხები ამ კითხვაზე და სიუჟეტი ვნახოთ. რეგულარი საწვავი გაზრდა 7 თეთრით. რო ასხავ პრემიუმს მაგალითად 2.30-ად, ეხლა 2.35-ია. ბენზინგასამართ სადგურებზე საწვავზე ფასის მატება ყველაზე ადრე მძღოლებმა შეამჩნიეს. რამდენიმე დღეა საწვავი გაძვირდა როგორც ბრენდირებულ, ისე არაბრენდირებულ საცალო ქსელში. ზრდამ დაახლოებით 2-დან 5 თეთრი შეადგინა. როგორც ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში ამბობენ, მიზეზი საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა და ბოლო პერიოდში დოლართან მიმართებაში ლარის გაუფასურება. ბოლო თვენახევრის განმავლობაში მსოფლიოს წამყვან ბირჟებზე ბარელი ნავთობის ფასი 64-66 დოლარიდან 75 დოლარამდე გაიზარდა. როგორც ნავთობ იმპორტიორთა კავშირის ხელმძღვანელი აცხადებს, 2014 წლის ნოემბრის შემდეგ ასეთი მაღალი ფასი ჯერ არ დაფიქსირებულა. ფაქტობრივად ორივე ფაქტორი მიმდინარე ეტაპზე, ესე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, ჩვენთვის არის საკმაოდ უარყოფითი. ფასიც იზრდება, ლარიც უპასუხდება და ამ ფაქტორმა გამოიწვია ის, რომ რამდენიმე დღის უკან მოხდა ფასების კორექტირება გაზდა კერძოდ არაბრენდირებულ გასამართსადგურებზე, რიგ გასამართსადგურებზე ფასმა მოიმატა საშუალოდ 5 თეთრით, რაც შეეხება ზოგიერთ ბრენდირებულ გასამართსადგურზე საშუალო ფასების მატება დაფიქსირდა სადღაც 2 თეთრის ოდენობით. მათ ვისაც საწვავზე ფასი არ გაუზრდია, აცხადებენ, რომ თუ საერთაშორისო ბაზარზე ნავთობზე ფასის ზრდა გაგრძელდა და ლარი დოლართან მიმართებაში მყარ პოზიციებს ვერ შეინარჩუნებს, მათაც მოუწევთ საწვავზე ფასები გაზარდონ. ჩვენ ამ ეტაპზე არ გაგვიზრდია საწვავის ფასი, თუმცა ეს ყველაფერი ესე თუ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ჩვენი მარაგებიც ამოიწურება და ახალი იმპორტის განხორციელების დროს საწვავის თვითღირებულება ბევრად მაღალი იქნება, ვიდრე ამ ეტაპზე. შესაბამისად, სავარაუდოდ თუ ეს ყველაფერი ესე გაგრძელდა, მოიმატებს ჩვენთანაც, რა თქმა უნდა, საწვავის ფასი სავარაუდოდ 5 თეთრამდე ალბათ. საწვავის საშუალო საცალო ფასები ბრენდირებულ ბენზინგასამართ სადგურებზე ასე გამოიყურება. რეგულარის ტიპის საწვავი 2.9 თეთრიდან 2.24 თეთრი ღირს. პრემიუმის ფასი 2.24 თეთრიდან 2.34 თეთრია. რაც შეეხება სუპერის ტიპის საწვავს, მისი შეძენა საცალო ქსელში 2.37 თეთრიდან 2.59 თეთრად არის შესაძლებელი. თუ საწვავის ფასზე მოქმედი ინდიკატორები კვლავ შეიცვლება, ნავთობიმპორტიორები ამბობენ, რომ საწვავზე ფასების მატების მორიგი ტალღა გარდაუვალი იქნება. ახლა პირდაპირ ეთერში დედაქალაქის მერიას ვრთავთ, სადაც ხაკალაძე მთავრობის სხდომას მართავს. დედაქალაქის ეს მან სამგორის რაიონის გამგებლის კანდიდატად წარადგინა კახაგულედანი. ასევე მან აღნიშნა, რომ დღეს გადაიგზავნება კანდიდატურა საკრებულოში და შესაბამისად საკრებულოს რჩება დასამტკიცებლად უკვე მისი კანდიდატურა. რამდენიმე საკითხი იყო განხილული მთავრობის სხდომაზე საჯარო გამოსვლისას კალაძის მხრიდან მიწისქვეშა და მიწისზედა პარკინგთან დაკავშირებული სიახლეები და ასე შემდეგ. მოусმინოთ დედაქალაქის მერს. მოკლედ ეს იყო ჭამში ის ინფორმაციები, რაც რეალურად ჩვენ გვაქვს ამ წუთში თბილისის მთავრობის სხდომიდან. შესაბამისად, შემდეგ სიახლეებს უკვე BMG-ზე ნახავთ უახლოეს რამდენიმე წუთში, ალბათ ყველაფერს ასახულს.
ხა გავიდეთ რეკლამაზე, შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზით და შემდგომ უკვე გელით ნინო ზამბახიძის რუბრიკა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ნინო ზამბახიძე ფაქტობრივად ქალების ნარატივის შესავალს ამზადებს. დღეს მას პინძლობს სტილით დიზაინერს, რომელმაც ამ პროფესიას ფერმერობა შეუთავსა და სახლის ეზოში ბიომარწყვის მოყვანა დაიწყო. რატომ შეიცვალა პროფესია თეონა ინასარიძემ და რაც თავარია რა ეტაპები გაიარა გამართული სამუშაო პროცესის მიღწევამდე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე მას პინძლობს დღეს მას ნინო დილა მშვიდობის მივესალმები შენ სტუმარს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. სიმართლე გითხრა 2018 წელი ისევე როგორც 2017 წელი აღმოჩენების წელი იყო. ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც სხვადასხვა პროფესიით უბრუნდება სოფლის მეურნეობას. ერთის მხრივ ძალიან კარგი არის, იქიდან გამომდინარე, რომ პროფესიული სწავლება უფრო აქტუალური ხდება ქვეყანაში, რადგან ადამიანები პროფესიებს იცვლიან და მეორე ძალიან კარგია, იმიტომ რომ დიდ ქალაქებში მიგრაცია ფაქტიურად აღარ ხდება და იმ შემთხვევაში თუ ხდება, მაინც უმეტესობა უბრუნდება თავის სოფელს. ერთი ესეთი შემთხვევა არის და ჩემთვის ძალიან საინტერესო და აქვე უნდა აღვნიშნო, რომ ამ ადამიანის შესახებ დედაჩემისგან გავიგე, ძალიან მომწონს, როდესაც დედაჩემიც ესევე დადის კარდა კარგ ფერმერებს ეძებს და როცა დავინტერესდით რას აკეთებდა თეონა, მართლა გაოცებული და განსუფრებული დავრჩი, იმიტომ რომ სტილის დიზაინერი, რომელიც პრინციპში ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ ჩამოსულიყო თბილისში და აქ გაეგზელებია თავისი კარიერა, ისევ დაუბრუნდა სოფელს. ძალიან დიდი მადლობა თეონა, ჩემთან ეთერში მოსვლისთვის. პირველ რიგში მინდა რომ ჩვენს მაყურებელს მოვუყვეთ, რას აკეთებდი და მერე გადავიდეთ იმაზე, რატომ გადაწყვეტე ისევ სოფლის მეურნეობა. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის ეთერში. მე ვარ სტილისტი დიზაინერი, პარკების ქართული პროდუქტი, ქართული თმით ვაწარმოებთ პარკს. შეხება მაქვს ძალიან ბევრ ისეთ პრობლემასთან, რომელიც თუნდაც ესეთი აქტუალურია, სამწუხაროდ ძალიან მძიმეა. ეს არის ონკოლოგიური სხვადასხვა პრობლემები, მოკლედ, ვისაც ჭირდება პარკი და აქედან გამომდინარე ხვდები, როგორი დაბინძურებული, როგორი არაჯანსაღი გარემო გვაქვს. საწყისი ალბათ აქედან იყო სწორედ, რომ მინდოდა რაღაცა პატარა ჩემი წვლილი შემეტანა, დავხმარებოდი ჩვენ ეკოლოგიას და დავიწყე ძალიან მცირე პატარა, ვიფიქრე რასაც შევძლებდი, რასაც მოვერეოდი, ეს იყო მარწყვი, ესეთი არაჩვეულებრივი კულტურა, რომელიც საკუთარ ეზოში დავიწყე მისი განაშენიანება და სად არის შენი საკუთარი ეზო? ანუ შენ რეგიონიდან ხარ წარმოშობილი თუ თბილისიდან დაბრუნდი? მე ვცხოვრობ მშობლების ბინაში, გარდაბნის რაიონის სოფელ გამარჯვებაში. ჩვენი სახლის ეზოში, პატარა ეზოში დავიწყე რაღაცა მოყვანა, ჯერ იდეა მივაწოდე მშობლებს და რა თქმა უნდა მომიწოდეს და ხელი შემიწვეს, რომ რაღაცა სიახლე
თანამედროვე ტექნოლოგიებით მოგვეყვანა და გვეწარმოებინა საკუთარ ოჯახში მარწყვენ. რამე და ოჯახი ფერმერულ მეურნეობას მიყოფდა ხელს, ანუ ეს იგივე დაბრუნება არ დავარქოთ, პრინციპში შენ იქ ცხოვრობ. იგივე ის რომ გადაწყვეტე გარდა იმისა, რომ ვიცი ძალიან წარმატებული ბიზნესი გაქვს, თუმცა ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ისეთ ფონს გადიხარ და ისეთ მძიმე სურათს ნახულობ, რომ წარმოუდგენელია ამას ადამიანმა რეალურად გაუძლოს, თუმცა სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი ანტიდეპრესანტიც არის, მე ვთვლი, როდესაც შენ თვითონ აწარმოებ და რაღაც სახის პროდუქტი მოყავს, თითქოს რაღაცა ცოცხლდები ხელახლა. მშობლებიდან გამომდინარე იყო თუ უბრალოდ შენ მიიღეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ესეთ მძიმე მდგომარეობას უყურებდი? არა, მე მივიღე ეს გადაწყვეტილება, მივაწოდე მშობლებს და მოეწონათ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან ისეთი სწორია, როცა ვფიქრობთ მომავალზე და გვინდა ფაქტიურად ჩემი ასაკის ადამიანები ახალი თაობა თუ გაიზიარებს და რა თქმა უნდა ასეთი მიმართულებით დაიწყებს ფიქრს, რა თქმა უნდა ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ გვჭირდება ძალიან ეს ჯანსაღი გარემო. კი ვცხოვრობ მშობლებთან ახლა სახლში, მაგრამ ეკოლოგიურ პროდუქტებზე პრობლემა გვაქვს. დიახ, პრობლემაა. ხო და რა ვიცი, მე მგონია რომ კარგი დასაწყისი გვაქვს. ძალიან კარგი დასაწყისია. უბრალოდ ერთი შეკითხვა რაც მიჩნდება, რატომ არწყვი და თქვათ რატო არა სხვა კულტურა? პოპულარულია, თან ესეთია. დიზაინერული ამბავი იყო, მარწყვი ლამაზია და ვიფიქრე რომ ამას შევძლებდი ჯერ პირველ ეტაპზე, რაღაცა უფრო გამიადვილ და უფრო მემარტივა სხვადასხვა სოციალური ქსელიდან ვნახე სხვადასხვანაირი ტექნოლოგიით მოყვანილი მარწყობი და რაღაცა ინტერესი გამიჩნდა რომ სიახლეს შევჭიდებოდი და მომეწონა რა თქმა უნდა ჩვენც თანამედროვე ტექნოლოგიით დავიწყეთ დანერგვა, ეს არის ღია გრუნტზე წვეთოვანი სისტემით მოყვანილი მარწყვი, რა თქმა უნდა მინდა რომ გავიზარდო, გავფართოვდეთ სხვადასხვა სიახლეები და ახალი ტექნოლოგიები შემოვიდეს, ოღონდ რა თქმა უნდა ქვეყნის დახმარებაც იქნება საჭირო და სასურველი რომ გაგვიადვილდეს, იმიტომ რომ მე დღეს მიწევს სხვადასხვა ინფორმაციებით ამის მოძიება და მაღალი სურვილის ხარჯზე მოვახერხე, მაგრამ აქაც რომ იყოს ეს ხელის შეწყობა, გაცილებით უფრო მარტივ გზას გავავლიდე. აი, რას გულისხმობ ხელის შეწყობაში? განათლება, ფინანსური რესურსი თუ აი რა არის შენთვის აი ესე დანახული სოფლის მეურნეობა, რა ჭირდება რომ განვითარდეს? რა თქმა უნდა, განათლება უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ აბსოლუტურად ამ ტექნოლოგიებს, ამ სიახლებს სხვანაირად ვერ გავიგებთ ჩვენ და არ გვექნება წდომა, თუ არ მოგვაწოდეს და გვასწავლეს. მერე ფინანსები აუცილებელია, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანის უსახსრობის გამო ვერ აკეთებს, შეიძლება ძალიანაც უნდოდეს ამ მიწის დამუშავება, საკუთარი მიწის დამუშავება, მაგრამ არ აქვს რესურსი, მეც საკუთარი ხარჯებით მიწევს ამ ყველაფერს კეთება, თუმცა ვფიქრობ, რომ ჯერჯერობით მოვერიებ. და აქვე უნდა ეს თქვა გითხრა ძალიან ბევრი პროექტია განსაკუთრებით ახლა ახალგაზრდა ფერმერების მხარდამჭერი მე ხშირად მსმენია რომ მაინც ვერ რისკავენ და თვლიან რომ არ არიან ჯერ ფერმერები თუმცა მე მგონია რომ თქვენაირ ადამიანები არიან სწორედ ფერმერები ვინც რეალურად იწყებს და განათლებაზე დაფუძნებულ სოფლის მეურნეობას ეწევა იმიტომ რომ ეს არის სწორედ ჩვენი ქვეყნის მომავალი თუ არა თანამედროვე ტექნოლოგია მე დარწმუნებული ვარ რომ ისევ იგივე დახურულ წრეში ვიტრიალებ და ისევ 80%-იან იმპორტზე იქნება ქვეყანა თეონა, კიდე რა პრობლემას ხედავ შენ, აი, შენი რეგიონის ჭრილში, იმიტომ რომ თბილისთან ძალიან ახლოს ხართ, ფაქტურად გაქვს იმის საშუალება, რომ შეაფასო ზოგადად რა ხდება, იხნება თუ არა მიწები, არიან თუ არა ბევრი ახალგაზრდა ფერმერები ჩართული ამ მიმართულებით, თუ ისევ ასაკოვან ადამიანებს და მშობლებს დაუტოვეთ სოფლის მეურნეობა? დიახ, არა. ეხლა როგორ არის მიწები, რომლებიც აქვს მაცხოვრებლებს, თითქმის არ მუშავდება. ძალიან ცოტა ადამიანი ამუშავებს და საკუთარ მეურნეობისთვის იყენებს ამას. არ ნაკლებად აქვს ბიზნესის კუთხით განვითარება. რა თქმა უნდა, ვისურვებდი, რომ მე პირველი ვარ ეხლა ესე
დავიწყე და დარწმუნებული ვარ მოეწონებათ, ამყვებიან. მაგრამ ვისურვებდი რომ დაინტერესდნენ, საკუთარი მიწები დაამუშაონ, გააკეთონ ბიზნესი, თუმცა ძალიან ბევრი პრობლემები იყო სოფელ გამარჯვებაში, მაგალითად წყლის პრობლემა, რის გამოც ხალხმა მოუსავლიანობის გამო მიატოვეს თავიანთი დასამუშავებელი მიწები და საბოლოო ჯამში როგორც მე ვიცი, გაიყიდა ეს მიწები, გაიყიდა რა თქმა უნდა იყიდა მსხვილმა ინვესტორმა, რომელიც არ არის ქართველი და მე ძალიან გული მწყდება, იმიტომ რომ მინდა რომ მოიხმაროს, გამოიყენოს ქართულმა, გაძლიერდეს თვითონაც ჩვენი ეკონომიკაც და შემოვიჭრა და თეონას ვკითხო, მაშინ რა საჭიროებები დგება იმისათვის, რომ თუნდაც მისმა მეზობლებმა, მეგობრებმა, ახლობლებმა, ვინც შესაბამისად აქვთ შესაძლებლობა, რომ ამ სოფელში და ამ სოფელში მცხოვრებლებმა თავადაც იყვნენ ჩართულები და იმ კანონიდან გამომდინარე, რომელიც ახლა პარლამენტში განსაკუთრებით აქტიურ რეჟიმში მუშავდება, მათ შორის მიწის შესახებ კანონთან დაკავშირებული საკითხი, რომელიც ამუცხოველებს თუ ისინი სასოფლო-სამეურნეო მიწას ფლობენ, მოუწევთ, რომ 2 წლის განმავლობაში გაასხვისონ ისევ ქართველებზე ან რაღაცა თავრობისგან მიიღო ნებართვა, იმისაც რომ მსხვილი ინვესტიციის შემთხვევაში მიწის ფლობის ნებართვა ჰქონდეთ. რა პერსპექტივას ხედავ შენ რეალურად, როგორც ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, რომ მოხდეს ერთის მხრივ ინტერესების, თქვა, გათვალისწინება ადგილობრივი მოსახლეობის, რომელსაც ბევრი შეღავათი სჭირდება და ინფრასტრუქტურის მოწყობა, იმისაც რომ თავად იყვნენ ჩართულები, აი თეონას მაგალითზე მაგალითად და მეორე თეონას მე ვკითხო, რა საჭიროებები დგას მაშინ იმისათვის, რომ თქვა, ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა მიწის დამუშავების და რეალური ბენეფიტების მიღების. ანა, ძალიან აქტუალურია ეს საკითხი, ფაქტიურად ტელევიზიის ეთერიდან არ გამოსულა მიწასთან მიმართებაში. აბსოლუტურად სწორად აღნიშნა თეონამ ის, რომ არც ქართველი ხნავდა მიწას და არც უცხოელმა იკადრა და დახნა მიწა. ჩვენ სწორედ ფერმერთა ასოციაციას ესეთი შენიშვნა ჰქონდა, რომ როდესაც სანქციებზე იყო საუბარი, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქე იმ შემთხვევაში თუ სასოფლო-სამეურნეო სავარგულს არ დაამუშავებს, მასზე ჯარიმა უნდა გავცელდეს, ან შესაძლებელია საერთოდ ჩამოერთვას მიწა არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ეს არ უნდა ვრცელდებოდეს მხოლოდ უცხოელზე, ეს უნდა ვრცელდებოდეს საქართველოს მოქალაქეზეც და ვფიქრობ, რომ დღეს სწორედ ის პერიოდია, როდესაც ჩვენ ქართველებს არ აგვაქვს იმის უფლება, რომ ერთი გოჯი მიწა მაინც იყოს დაუმუშავებელი, როდესაც ისევ აღნიშნავ, ქვეყანა 80%-იან იმპორტზეა და როდესაც ქვეყანას აქვს იმისი პოტენციალი, რომ საკუთარი პროდუქცია აწარმოოს. გამოწვევა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია, თეონამ ძალიან სწორად აღნიშნა ფინანსურ რესურსზე ხელმისაწვდომობა და ინფრასტრუქტურის იგივე სარწყავ-საირიგაციო სისტემების არარსებობა და მოშლა, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც არ არის ის რის გამოთაც შეიძლება თქვა იგივე უცხოელი დავსაჯოთ, არამედ მე ვფიქრობ, რომ ყველას თანაბარი წვლილი უნდა გქონდეს სოფლის მეურნეობის განვითარებაში. თეონა, რაც ანამ მკითხა, შენ როგორ ხედავ, რა გჭირდება იმისთვის, რომ თითოეული გოჯი მიწა დამუშავდეს და როგორც შენ თქვი, ჩვენ და საუბედუროდ გაახალგაზრდავებულმა ონკოლოგიურმა დაავადებებმა, იმიტომ რომ კაცმა არ იცის დღეს რას ვჭამთ, ნელ-ნელა დაიწყოს შემცირება და ჩვენვე კარგი ხარისხის პროდუქცია ვაწარმოოთ. ამისათვის საჭიროა, რომ იყოს ძლიერი, მოკლედ ოჯახი, კონდეს დახმარება. ეს იქნება შეიძლება იყოს თუნდაც მიწის დამუშავება. ამაში უნდა ეხმარებოდეს ჩემი აზრით სახელმწიფომ რაღაცა. თუმცა როცა ნახეთ, რომ ბევრი ვაუჩერი გაიცა და სუბსიდია დიდი იყო, მიწა დაიხნა, მაგრამ ბევრმა არ აწარმოა. ხო, რაღაცა სწორად უნდა წარმართოთ ალბათ, რომ სწორად მიიღონ ეს ყველაფერი, აწარმოონ ზუსტად ისე, რომ გაიზარდონ, ისწავლონ და ნაკლები შეცდომების ხარჯზე მოხდეს ამ ყველაფრის დახარჯვა. ტექნიკაც საჭიროა, მე მაგალითად ახლა სახლში საკუთარი რესურსით დამეხმარნე, რა თქმა უნდა, ოჯახი და მეგობრები და სანაცნობო სამეგობრო წრე და დავამუშავოთ მიწა საკუთარი ხელით, მაგრამ ვისურვებდი, რომ ყოლოდა ტექნიკა თუ დამეხმარებოდა, რა თქმა უნდა, სასურველი იქნებოდა. წყლის პრობლემა არის, რა თქმა უნდა, ამ ბოლო პერიოდში ცოტა მოგვარდა, თუმცა მაინც რჩება ეს პრობლემა, რაც რეალურად ხელს უშლის მაცხოვრებლებს, რომ სრულად დაამუშავონ და აწარმოონ თავიანთი მიწაზე რამე. და რაც შეეხება ონკოლოგიურ პრობლემას, ეს ძალიან დიდი პრობლემაა და ჩემი აზრით უნდა ვაკონტროლოთ. ჩვენ თვითონმა ჩვენთაგანმა უნდა დავიცვათ
პროდუქტის მაღალი ხარისხიანობა, ბუნებრივი პროდუქტების მოყვანაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი, რომ არ გაახალგაზრდავდეს ეს პრობლემა, იმიტომ რომ ხდება ყველა ასაკში და ფაქტიურად ვერ ვებრძვით და შეიძლება სულაც ძალიან დიდი წინააღმდეგობები, პრობლემები შეგვექმნას მოკლედ და მინდა რომ ბევრმა ადამიანმა მიიღოს მონაწილეობა, ჩაერთოს საკუთარი ხელით აწარმოოს, მოიყვანოს ჯანსაღი პროდუქტი, რომელიც ქვეყანასაც დაეხმარება, ჩვენს ეკონომიკასაც და თავისთავად ჩვენ შვილებს. ანა, ფიქრობ რომ სოფლის მეურნეობას ყოველდღე კიდევ წუნდები რომ მომავალი ნამდვილად აქვს, ძალიან სწორი შენიშვნა თეონესგან, როდესაც ვხედავთ ამდენ გამოწვევას და ამდენ პრობლემას, თითოეულმა ჩვენთაგანმა მცირე წვლილიც რომ შევიტანოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაში, მე მჯერა რომ ჩვენ შევძლებთ მაღალი ხარისხის პროდუქციის წარმოებას, ასევე იმ ონკოლოგიური დაავადების თავიდან არიდება შეძლების დაგვარად დღეს რაც ხდება ქვეყანაში და განვავითარებთ სოფლის მეურნეობას. გამოწვევა კვლავ რჩება, ჩვენი გამოწვევა განათლება არის, ინფრასტრუქტურის არარსებობა, იაფრესურსა ხელმისაწვდომობა და შესაბამისად ეხლა უკვე ინვესტიციების ნაკლები არსებობა. ხო, ეს ერთ-ერთი გამოწვევა და რეგულაციები არ ამგონია ამ ყველაფრის მომგვარებელი იყოს. მადლობა ნინოს საინტერესო სტუმრის გაცნობისათვის, საქმიანი დილის მაყურებლისთვის, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე თეონა ინასარიძეს, სტილის დიზაინერს და ახლა უკვე ფერმერს მასპინძლობდა და საქმიანი დილის მიწურულს დათჯალღონიამ ვერ მოითმინა პაელდეტეს ჩაის გარეშე და ფრანგული ჩაის ხათრი დამოვიდა და დღევანდელ საქმიან დილაში დაანონსებს ასევე 3 საათიან საქმის კურსის ერთ-ერთ ძალიან საინტერესო თემებს გაგვიზიარებს თათო დილამშვიდობისა. პირველ რიგში ისევ უშაქროა ჩაი, რა თქმა უნდა. ერთ-ერთი სტუმარი ჩვენი პირდაპირ გადავალ სტუმრებზე, საინტერესო სტუმრები გვყავს, იქნება ელიავას ბაზრობის დირექციის ხელმძღვანელი, ასე ვთქვათ, რომელიც ისაუბრებს, როგორ შეიძლება განვითარდეს აღნიშნული სივრცე უფრო თანამედროვე ფორმით. ჩვენ გახსოვს, რომ იქ ერთი ეტაპი, ასე ვთქვათ, გარკვეული სამუშაოების გაკეთდა, მას ჰქონდა გარკვეული გეგმა და როგორც თავად ამბობს, ის ელოდება გარკვეულ გადაწყვეტილებებს მერიისგან, იმიტომ რომ ისინი მათ შორის გენერალური გეგმის დასრულებას, იმიტომ რომ გეგმაში, რომელიც წარდგენილი იყო თბილისის მერიაში და რომელიც ამ დრომდე კიდევ რაღაც დაზუსტებების ეტაპს გადის, იყო კონკრეტული ვთქვათ ხედვა ამ ტერიტორიასთან დაკავშირებით. მათ ავტორებს სურდათ გეგმის ავტორებს საერთოდ გადატანა, რაზეც გულისწყრომა გამოიწვია, ასე ვთქვათ, მოქმედი ადმინისტრაციის ელიავას ბაზრობის და სავარაუდოდ აღარც ალტერნატიულ ვერსიებს მოვისმენ. ცხადია და მათ შორის გავიგებთ, რამდენად არის საერთოდ მიზანშეწონილი, რას ფიქრობენ თავად ადმინისტრაცია, არის თუ არა თუნდაც ტერიტორია საიმისოთ, რომ სადმე იქნას გადატანილი, მაგრამ ეს ალბათ ძალიან შორეული პერსპექტივა, საერთოდ უკვე დავიწყებულიც. და რა შეიძლება ნახოთ როგორ განვითარდება. მეორე თემა ენერგეტიკა. ჩვენ გვეყოლება სტუმრად გროს ენერგი ჯგუფი, რომლის ფინანსური ხელმძღვანელი ისაუბრებს ზუია ჭუმბურიძესთან ერთად უკვე ეთერში იმის შესახებ, თუ როგორ შეიძლება განვითარდეს საქართველოში სავაჭრო რეგიონთან სავაჭრო სისტემები. და რეგიონს აცხადია მხოლოდ არ გულისხმობ თურქეთს ან აზერბაიჯანს. ჩვენ გვინდა რომ გავცდეთ გვინდა რომ გავცდეთ და ევროპასთან გვინდა კავშირი და ერთ-ერთი პროექტი განიხილება რუმინეთთან დაკავშირება უკვე წყალქვეშა გზით ელექტრო შესაძლებლობას მისცემს იმ პოტენციურ ინვესტორებს, რომ თავად დათვალონ, რამდენად შეიძლება უკვე ევროკავშირის წევრ ქვეყნებს მიაწოდონ ენერგია და გამოიყენონ საქართველოში არსებული რესურსები იმისათვის, რომ გაახდნენ ელექტროენერგიის იმპორტიორების სხვა ქვეყნებისათვის და ბაზრის დივერსიფიცირება მათთვის ერთ-ერთი კარგი წინაპირობა შეიძლება გახდეს და იმის საფუძველიც, რომ გადაწყვეტონ ინვესტირება ქვეყანაში. ნამდვილად და ხელმისაწვდომობა, ასე ვთქვათ, იაფ ენერგიაზეც უფრო გაიზრდება ალბათ აქედან გამომდინარე. ეს არის და ცხადია ჩვენ ასევე ვისაუბრებთ ეს ზოგადად საინვესტიციო გარემოზე ენერგეტიკაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ცვლილება, რომელიც ჯერ კიდევ არ არის ადაპტირებული, იწერება ახალი კანონები, მივდივართ ბაზრის ლიბერალიზაციისკენ და რა სთავაზობს საერთოდ საქართველოს ინვესტორებს, აი ამ ჩარჩოს გაგებას შევეცდებით, თუ ცხადია რაიმე აქვთ უკვე წარმოდგენილი, იმიტომ რომ რთულია, როგორც ამბობენ, მათთვის ახლა კონკრეტული წინადადებების გაგზავნა
გააგზავნა ინვესტორებისთვის, რომ შემოდით ამადამ პირობებით და ნახოთ რა სამუშაო პროცესია. ეს გუშინდელ შეხვედრაზე დღეს არსებულ სიტუაციას ენერგეტიკისათვის ნახოთ ვიდეო ანონსი, რომელიც დღევანდელ საქმის კურსის შესახებ კიდევ უფრო ბევრს გვეტყვის და რა თქმა უნდა 3 საათზე ეთერს უნდა დაელოდოთ, თუმცა დამშვიდობებისთვის კიდევ აუცილებლად ბევრ საინტერესოს გეტყვით. რა გეგმები აქვს თბილისის მთავრობას ელიავას ბაზრობის ტერიტორიასთან დაკავშირებით ერთ-ერთი მესაკუთრის წერილი კახაკალაძეს, რომელიც ელიავას ბაზრობის ტერიტორიის განვითარების კონცეფციას მოიცავს. თემის დეტალები საქმის კურსში. საქართველოს ევროპულ ენერგოქსელს შავ ზღვაზე გამავალი წყალქვეშა ელექტროგადამცემი ხაზით დაუკავშირდება. რა გეგმები აქვს პროექტის ავტორებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს ინვესტორებისთვის დადებითი სიგნალი იქნება. მოგეთ ძალიან ბევრი საინტერესო თემაა იმისათვის რომ საქმის კურსის დღევანდელ 3 საათიან გამოშვებას დაელოდოთ. დათო ჯალაღორიასთან ერთად ტრადიციულად ბექაბაციკაც იქნება წარმოდგენილი და თუ აქეთ გადმოინაცვლებს და ბექაბსაც მის ადგილას იქნება და ბევრ საინტერესო სტუმარს და თემას შემოგთავაზებენ. საქმიანილას ახლა ვასრულებთ, თუმცა წინ ქალების ნარატივი გელოდებათ გვანცალაღიძესთან ერთად. მოგეთ არ გადართოთ, პირველს უნდა უყუროთ, ხვალ დილით კი ისევ შევხვდებით ერთმანეთს 8-ზე საქმიანი დილის ეთერით.